მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Როგორც ისეთ დღეს სახალხო დამცველი პენტენციალურ სისტემაში მოთხოვნის და საჭიროების განხილვის მექანიზმის შესახებ სპეციალურ ანგარის წარმოგიდგენთ. Პროექტის განხორციელება შესაძლებელი გახდა ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით, რისაც ფონდს დიდ მადლობას მოახსენებთ. Ასევე ყველა იმ ადამიანს, ვინც იყო ჩართული ამ პროექტის მუშაობაში, სახელდამცველის აპარატის წარმომადგენლები, პრევენციის ეროვნული მექანიზმის ექსპერტები, ასევე საინტერესოა, რომ ამ პროექტში იყვნენ ჩართული ასევე სოციოლოგები, სტატისტიკოსები და სხვა პროფესიის ადამიანები. საკმაოდ მოცულობით იყო ეს კვლევა, რომელიც მომზადდა, და ჩვენ ვაგრძელებთ სპეციალური ანგარიშების სერიას. ეს არის ერთ-ერთი ასეთი სპეციალური თემატური ანგარიში, რომელიც უშუალოდ ეხება სწორედ ამ მექანიზმის, საჩივრების და გასაჩივრების მექანიზმების და პროცედურების განხორციელებისას არსებულ პრობლემებს. მიმდინარე წელს 20-ზე მეტი, თუ სწორად ვახსოვს, ეს არის 22-ე სპეციალური ანგარიში, რომელიც სახელდამცველმა სხვადასხვა თემაზე წარმოადგინა, მათ შორის რამდენიმე იყო სწორედ პენტენციალურ სისტემაში არსებულ მდგომარეობაზე. და რატომ არის საინტერესო და რატომ გადავწყვიტეთ ჩვენ ამ თემით დაინტერესებული ყავით? ზოგადად ის, რომ საინტერესოა ის, რამდენად არის ეს პროცედურები და რამდენად არის ეს მექანიზმი ეფექტური, ამაზე არის მნიშვნელოვნად დამოკიდებული პატიმართა უფლების, რამდენად არის დაცული პატიმართა უფლებები ქვეყანაში, და ასეთი მექანიზმის არარსებობა ზოგადად უარყოფითად აისახება სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში წესრიგის და უსაფრთხოების დაცვაზე. ხოლო იმ შემთხვევაში, როდესაც ასეთ მოთხოვნებზე და საჩივრებზე არ არის მჯეროვანი რეაგირება, პატიმრები ხშირად მიმართავენ პროტესტის უკიდურეს ფორმას, მათ შორის შიმშილობას, თვითდაზიანებას, რისი მომცრენიც ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ ვიყავით. სწორედ ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეს იმ მიზეზების შესახებ, თუ რა არის ასეთი პროტესტის მიზეზი და რატომ ხდება ასეთი ფაქტები სისტემაში. და ჩვენი მიზანი სწორედ იყო ის, რომ გაგვერკვია და ეს ანგარიში დიდ ხნის განმავლობაში მზადდებოდა, თუმცა დაიწყო მიმდინარე წლის დასაწყისში, 2015 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით არის დიდი ნაწილი შეგროვებული ინფორმაციის. და ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად შეგვესწავლა ყველა ის საკითხი, ყველა ის პრობლემა, რომელიც ამ სფეროში არსებობდა და გამოვლინდა, რა თქმა უნდა, მთელი რიგი ხარვეზები, რაზეც დეტალურად არის საუბარი ანგარიში. მათ შორის დროული რეაგირების კუთხით, რამდენად დროულად ხდება რეაგირება იმ აღმოჩენილ ზოგადად საჩირებთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე საუბარი არის იმაზე, რამდენად არის დასაბუთებულის გადაწყვეტილება, რომელიც არის გამოტანილი შესაბამისი ორგანოების მხრიდან. ჩვენ, რა თქმა უნდა, ასევე ვსაუბრობთ იმაზე, რომ რიგ შემთხვევებში კონფიდენციალობის პრინციპის დარღვევის ფაქტებსაც ჰქონდა ადგილი. ზოგადად ინფორმირებულობის დონე არის საკმაოდ დაბალი პატიმართა შორის, რომ ეს მექანიზმი რეალურად არსებობს და მისი გამოყენება შეიძლება, მაგრამ როგორც წესი პატიმრები არჩევენ უფრო სხვა მექანიზმების გამოყენებას, გარე მექანიზმების, და სწორედ ალბათ ამაზეც უნდა ვიმსჯელოთ, თუ რატომ ხდება ასე, მით უმეტეს როდესაც გაცილებით მარტივია სწორედაც, რომ დაწესებულების ტერიტორიაზევე მოგვარდეს მთელი რიგი საკითხი, რის შესაძლებლობაც არსებობს და უნდა ხდებოდეს, და არ იყოს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ყველაფრის შეცვლა და რაღაც გადაწყვეტილების მიღება უშუალოდ პირველი პირების მხრიდან და უწყებების ხელმძღვანელების დონეზე. ჩვენი ანგარიში, რა თქმა უნდა, არის პირველი ასეთი ცდელობა, რომ ამ საკითხებზე რაღაც კვლევა მომზადებულიყო, ამიტომაც არ არის, რა თქმა უნდა, დაზღვეული ხარვეზებისგან. ჩვენ 14 პენტენციალური დაწესებულება, შეარსებული მდგომარეობა შევისწავლეთ ამ მიმართულებით. მოხდა ასევე გამოკითხვაც და მოხდა შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, მიღებული ინფორმაციის გაანალიზება. ამ პერიოდის განმავლობაში გარკვეული სტრუქტურული ცვლილებებიც განხორციელდა საჩვენო აღსრულების სფეროში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ ამ სფეროსთან დაკავშირებით რაიმე სერიოზული და, რა ვიცი, თუ მე ვწდები ჩემი სწორედ, მაგრამ რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები ალბათ არ ყოფილა. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც არის ანგარიში და ამ რეკომენდაციების შესრულებაზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ის, თუ რამდენად იქნება დაცული პატიმართა უფლებები და უსაფრთხოება ზოგადად ამ დაწესებულებებში. ჩვენ ვეცადეთ და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ამ ანგარიში ასევე
საუბარი არის გენერალური ინსპექციის მუშაობაზე და ჩვენი მოლოდინი არის ის რომ ისევ როგორც სხვა უწყებები ასევე გენერალური ინსპექცია უფრო მეტად იყოს პროაქტიული და მან თვითონ დაიწყოს განახორციელოს გარკვეული პერიოდულობით მონიტორინგი არა მხოლოდ შემოსული საჩვენების არამედ უფრო პროაქტიულ რეჟიმში მოახდინოს რეაგირება და უფრო მეტად იყოს ასე ვთქვათ ჩართული აღნიშნული პრობლემის მოგვარებაში თუმცა რა თქმა უნდა მდგომარეობა და ანგარიშიდანაც ნახავთ რომ არის მთელი რიგი ხარვეზები ამ მიმართულებითაც და ჩვენ მოველით რომ ამ სფეროში იქნება გათვალისწინებული ეს რეკომენდაციები რომელიც არის მომზადებული მე არ მინდა რომ ძალიან გამიგძელდეს ქალბატონ ქეთი ხუციშვილის ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს აღმასრულებელ დირექტორს მინდა გადავცეს სიტყვა მისამებისთვის დიდი მადლობა ბატონო ჩა მოგესალმებით ყველას მინდა ვთქვა რომ საერთოდ აღნიშნო ბოლო წლებში ძალიან მნიშვნელოვანი და მე მგონი ძალიან ნაყოფიერი თანამშრომლობა გვაქვს ომბუდსმენის ოფისთან და დიდი იმედი მაქვს რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდება თავად ჩვენს ფონდს 2014 წელს ჰქონდა გამოქვეყნებული ანგარიში დანაშაული და გადამეტებული სასჯელი სადაც ცადეთ შეგვესწავლა წამება საქართველოს პენიტენციურ სისტემაში ის რაც ერთ-ერთი უნიშნულესი პრობლემა აღმოჩნდა ჩვენ ქვეყანაში და რამდენად იყო სისტემური და რამდენად იყო გავრცელებული საქართველოს საპატიმროებში სამწუხაროდ მაშინ ანგარიშის შედეგები ძალიან მძიმე იყო და მართლაც სისტემური ხასიათი აღმოჩნდა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისა რომ წამებას ამგვარი ხასიათი ჰქონდა სწორედ ანგარიშშივე იყო აღმოჩნდა თავად საჩივრების მექანიზმი მისი არასრულყოფილება. რა თქმა უნდა საჩივრების მექანიზმის არასრულყოფილება ჩვენ არ აღმოგვიჩენია, ამაზე ძალიან ხშირად საუბრობდნენ საერთაშორისო ორგანიზაციები, წამების საწინააღმდეგო კომიტეტი და ომბუდსმენის ანგარიშების წლების მანძილზე მისი არასრულყოფილი მუშაობა იყო ხოლმე აღნიშნული როგორც კანონმდებლობის ასევე პრაქტიკის. ამიტომაც ჩვენ დიდი სიამოვნებით გამოვეხმაურეთ ომბუდსმენის ოფისის ცდელობას უკვე 2014 წელში, რომ ძალიან ჩაღრმავებული კვლევა გაეკეთებინათ, როგორ მუშაობს დღესდღეობით ეს მექანიზმი დღევანდელ პენიტენციურ სისტემაში, რამდენად ეფექტურია იგი, რამდენად უზრუნველყოფს ის პატიმრის უფლებების დაცვას და შესაბამისად რამდენად წარმოადგენს იგი პრევენციას იმისა, რომ მომავალში დღეს და მომავალში წამებას და არასათანადო მოპყრობას აღარ ჰქონდეს ადგილი. ძალიან საინტერესო ანგარიშია ჩემი აზრით ძალიან ბევრ ასპექტს მოიცავს რაც შეეხება ძირითად პრობლემებს რომლების გამოვლენა მასზე უკვე ბატონმა უჩამ ილაპარაკა მაგრამ პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმის დანახვა რომ პრობლემა ინფორმირებული ლობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ პატიმრებს არც კი აქვთ სათანადო ინფორმაცია თუ რაზე მიუწვდებათ ხელი და როგორი საჩივრის მიწოდება შეუძლიათ, პრობლემაა კონფიდენციალობის დაცვის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს კონფიდენციალობა არ არის სრულად დაცული, პრობლემაა ადრესატის მხრივაც არა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად საჩივარი შესაძლოა მივიდეს იმ პირთან, ვის წინააღმდეგაც პატიმარი ამ საჩივარს ადგეს. აგრეთვე ბევრი სხვა პრობლემაა და ჩემი აზრით ანგარიში სწორედ ძალიან რაციონალური და მნიშვნელოვანი რეკომენდაციებია ჩამოყალიბებული როგორც პრობაციის სამინისტროსთვის, ასევე საქართველოს პარლამენტისთვის, რომელმაც სერიოზული ცვლილებები უნდა შეიტანოს პატიმრობის კოდექსში და რიგ სხვა კანონებში და აგრეთვე მე მგონი პირველ რიგში პრობაციის სამინისტრო და პარლამენტი, მაგრამ მნიშვნელოვანია აგრეთვე რომ გამოვლინდა რომ გენერალური ინსპექციაც სათანადოდ არ მუშაობს როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში დახვეწილი არ არის მისი რეაგირების მექანიზმი და თავად ამ საჩივრების განხილვისა და ესე იგი სტატისტიკური ინფორმაციის დაგროვების მექანიზმები. ამიტომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიშია, მე იმედი მაქვს რომ ამ ანგარიში ჩამოყალიბებული რეკომენდაციები ძალიან სერიოზულად იქნება გაზიარებული ყველა იმ სტრუქტურის მიერ ვისაც მიეწოდება და ეს თავისთავად უნდა გახდეს რა თქმა უნდა ფაქტორი იმისა რომ მომავალში უკეთ მოხერხდეს პრევენცია საერთოდ არასათანადო მოპყრობისა ქართულ პენიტენციურ სისტემაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ქეთი. მე მინდა ბატონ ნიკა კვარაცხელიას სახელდამცველის აპარატის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს გადავცე სიტყვა რომელიც ზოგადად ისაუბრებს
მეთოდოლოგიაზე ჩვენი მუშაობის, ხოლო შემდეგ ბატონი იაკო კაჭკაჭიშვილი, სოციოლოგი, რომელიც იყო ჩართული ამ პროექტის მუშაობაში, შემოგვირთება სულ რამდენიმე წუთში და გააგრძელებს პრეზენტაციას. Მოგესალმებით. Guacs pativi, să spunem, armogit ginot, să acmaut șromat eladi, să spunem, samușau, să acmaut este activ obaț, veni, specialul prevenției ului grupis. Pirul și mi da un nișnorom tu ideea, ratom, gacita, dar ratom, am zis, ratom, ucam Isaubra, tumca, dauzendirom, am colegii spocusit, zirita, da, diho, și da, mecanism zeanu, realurat, s-a gelaxul obis sistemi și gnit, reagirebis mecanismebis arsebobas, am tu randenad aris es mecanismebi da randenad aris informirebuli randenad arian patimrebi informirebuli da roguria praktika saepto gamoqenebis. Ra tkma unda ak chven da rotsa arasam uqrobaze vsaoprot da tsamebaze es aqopilats kholod fokusi es ra tkma unda amasam nakavshirebis akhalo damtsvelis pozitsia tsnobilia rom rogorts aseti tipis საჩივრები, რა თქმა უნდა, ვიდრე შეიქმნება დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი უნდა აწარმოოს საქართველოს პროკურატურამ, მაგრამ აქ საუბარია ყოველდღიურ საჩივრებზე, ყოველდღიურ მოთხოვნებზე და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ციხეში, ასე ვთქვათ, ცხოვრებასაც მრავალი ასპექტი გააჩნია და მრავალი პრობლემა შეიძლება წარმოიშვას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველა პრობლემის მიმართ იყოს სათანადო რეაგირება. Sva შემთხვევაში, როგორც ბატონმა სახალხო დამცველმა აღნიშნა, პატიმრები უკვე მიმართავენ სხვა პროტესტის სხვადასხვა ფორმას, როგორიც არის თვით დაზიანება, როგორიც არის შიმშილობა და ასე შემდეგ. Ამიტომ და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კვლევა მოიცავდა როგორც სოციოლოგიურ გამოკითხვის კომპონენტს, ასევე შეიცავდა სამაგიდო კვლევას, ასევე იყო გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, ვიზიტის დროს დაკვირვება, შესაბამისი დოკუმენტაციის შემოწმება, საუბარი კორესპონდენციაზე, ასევე გამოთხოვილი მასალების ანალიზი, შინაარსობრივი ანალიზი, რისთვისაც სპეციალურად იყო შედგენილი კონდენ ანალიზის სპეციალური კითხვარი. Და ეს რა მიზანს ისახავდა? Რა თქმა უნდა, სოციოლოგიური კვლევის მონაცემები თავისთავად მნიშვნელოვანი და ღირებულია, ის გარკვეულ მოცემულობას გვაძლევს და ამაზე ბატონი იაგო უფრო დაწვრილებით ისაუბრებს, საკმაოდ მაღალი სიზუსტით გამოირჩევა აღნიშნული კვლევა, თუმცა ეს უფრო მეტად აჩვენებს დამოკიდებულებებს იმ სუბიექტურ ფაქტორს, რომელიც არსებობს პატიმრებში, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ დამატებით ამ შინაარსობრივი ანალიზით მასალების და სხვა, ასე ვთქვათ, წყაროვიდან მიღებული ინფორმაციით გვეცა და გაგვეანალიზებინა და ობიექტური ფაქტორები წარმოგვეჩინა, თუ რა უდევს საფუძვლად ასეთ დამოკიდებულებებს. Ამიტომ ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი იყო შესაბამისი დოკუმენტაციის შემოწმება და როგორც დავინახეთ, რაღაც არსებითი განსვლა იმ მონაცემებს შორის, რომელიც სოციოლოგიურმა კვლევამ, ასე ვთქვათ, წარმოაჩინა, ფაქტობრივად არ არის და გარკვეულ, ასე ვთქვათ, ჰარმონიაში არის მთლიანობაში კვლევა. ანუ ის პრობლემატიკა, რაც და როგორც აღინიშნა პატიმრების მხრიდან, ძირითადად დადასტურდა იმ ობიექტური კვლევის, ანუ ანალიზის საფუძველზე, რომელიც განახორციელა სპეციალურმა პრევენციულმა ჯგუფმა. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ბატონ იაგო აგვიანებს, ამიტომ თუ რამე მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით ალბათ კითხვები იქნება, ბუნებრივია, ამასთან დაკავშირებით ალბათ ბატონ იაგო შემოგვიერთდება და გვიპასუხებს. მაშინ გადავალ უშუალოდ სოციოლოგიური კვლევის მეთოდოლოგიაზე. კვლევის ამოცანები იყო საჯელახსულების დაწესებულებში პატიმართა ინფორმირებულობის დონის შეფასება, ასევე საინტერესო იყო და ანუ რეალურად ეს საკითხი იყო წამოჭრილი, თუ ბოლო ორი წლის განმავლობაში პატიმართა მიერ რა ტიპის საჩივრები იყო შეტანილი, რა საკითხებზე, რამდენად ხშირად შეჰქონდათ მათ ეს საჩივრები და ვინ იყო საჩივრის ადრესატები. ასევე მნიშვნელოვანი იყო გაგვერკვია, თუ რამდენად მათი შეფასებით, რამდენად ხელმისაწვდომია მატერიალურ-ტექნიკური საშუალებები, ბუნებრივია მატერიალურ-ტექნიკური საშუალებების გარეშე და გიგულისხმება კონვერტი სპეციალური, საწერი საშუალება, კალამი და ასე შემდეგ, ანუ იგივე ხუთი საჩივრების. ასევე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მათი მოსაზრება, მათი შეხედულება, მათი დამოკიდებულება საჩივრებზე რეაგირების
კუთხით, ასევე საჩურების შეტანის გაუმჯობესების კუთხით, მათი თვალთახედვა ეს უბრალოდ ძალიან ღია იყო, ასე ვთქვათ, ღია კითხვა იყო ბოლოში სოციოლოგიურ კითხვარის. Და აქაც გარკვეული, ასე ვთქვათ, შემოთავაზებები იყო, ძირითადად სამართლიანობაზე, ძირითადად უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ზოგადი კომენტარები იყო, უფრო მეტად კონფიდენციალურობაზე, ინფორმირებულობისა და პრაქტიკულად ის საკითხები, რომელიც კვლევამისას წარმოაჩინა, რომ პრობლემურია, ან რეალურად პატიმრების მხრიდანაც იგივე პრობლემატიკა იყო და იგივე თვალთახედვა, ანუ გადაჭრის გზები იყო შემოთავაზებული. კვლევის გენერალურ ერთობლიობას წარმოადგენდა 14 დაწესებულებაში მოთავსებული პატიმრები, 14 საჯელასულების დაწესებულებაში. Ну, ამჟამად მოქმედი ამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა საჯელასულების პენდენციურ ნომერ 16 დაწესებულებაში აღნიშნული კვლევის განხორციელება, ვინაიდან იმ მომენტისთვის ეს დაწესებულება არ იყო გახსნილი. ანუ 14-ე დაწესებულებაში განხორციელდა. გამოკვლევის ტიპი იყო, ესე იგი, კვლევის ტიპი იყო რაოდენობრივი კვლევა, კვლევის მეთოდი მასობრივი გამოკითხვა პირისპირ ინტერვიუს მეთოდით. ინსტრუმენტი, კვლევის ინსტრუმენტი, სტრუქტურირებული კითხვარი, რომელიც ძირითადად შედგებოდა დახურული და ნახევრად ღია შეკითხვებისაგან. ნახევრად დახურული, ზუსტად. შერჩევის მოცულობა საჯელახსულების 14 დაწესებულებაში მყოფი 1957 პატიმარი. ჩვენ, ასე ვთქვათ, თავიდანვე გადავწყვიტეთ, რომ მათ მაქსიმალურად მოცულობითი ყოფილიყო, ანუ გენერალური ერთობლიობა ყოფილიყო დიდი, რათა კვლევის სანდოობა უფრო მაღალი ყოფილიყო და ამავდროულად დაგვეფარა ყველა დაწესებულება, ვინაიდან ეს ერთგვარ ბეისლაინს წარმოადგენს ამ ეტაპზე, ვინაიდან ეს კვლევა უნიკალურია და წინა პერიოდში არ განხორციელებულა მსგავსი კვლევა. რაც შეეხება შერჩევის დიზაინს, ეს არის სტრატიფიცირებული შერჩევა და ამაზე უკან მოგახსენებთ. ასე ვთქვათ, სქესის მიხედვით, ქალები, მამაკაცები, პატენობის სტატუსის მიხედვით, მსჯავრდებულები, ბრალდებულები, დაწესებულების ტიპის მიხედვით, ნახევრად ღია, დახურული და ცალკე გამოუყავით არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულება, ვინაიდან და როგორც შემდეგ კვლევამს დაადასტურა, გარკვეული თავისებურებები არსებობს სწორედ ამ დაწესებულებაში. ჩვენ შეგიძლიათ ნახოთ დაგცნობილების ზღვარიც არ მითითებული, ფაქტობრივად 95%-იანი საიმედოობით გამოირჩევა კვლევა. შეგიძლიათ ნახოთ ეკრანზე თითოეული სტრატის მიხედვით ამ კუთხით, როგორც ხედავთ, მაღალი ერთადერთი ყველაზე ესე თქვა ნაკლი მეტი ცნობილება არის ქალთა შემთხვევაში 6.5%, მაგრამ ესეც ძალიან ასე თქვა კარგი სანდოობით გამოირჩევა კვლევა. ხო, უშუალოდ რაც შეეხება ეს ძალიან ზოგადად და ბატონი იაგო შემოგვიერთა. დიახ. მე უშუალოდ გადავალ კვლევის შედეგების პრეზენტაციას მოვახდენ. შევესწრები რომ მალი სწრაფად გავიარო, ვინაიდან საკმაოდ მოცულობითია კვლევა, ანგარიშები ხელმისაწვდომია თქვენთვის და უნებრივია უფრო დეტალურად გაეცნობით უშუალოდ ანგარიშებში ყველა მონაცემს. პირველ თავდაპირველად რა შემიძლია, ესე ვთქვათ, რითიც უნდა დავიწყოთ, ეს არის ინფორმირებულობის თვითშეფასების მაჩვენებლები. ანუ საუბარია ინფორმირებულობაზე, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი. უნებრივია თუ პატიმარს არ იქნება ინფორმაცია მექანიზმის შესახებ, იმ პროცედურების შესახებ, რომელიც ახლავს თან ამ უფლების რეალიზაციას, უნებრივია ის ვერ განახორციელებს აღნიშნული უფლების რეალიზაციას. კვლევამ დაადასტურა, რომ საჩივრების შეტანის უფლების შესახებ ინფორმირებულია, რომ არსებობს ასეთი უფლება, მათ გააჩნიათ 97%, ანუ საკმაოდ მაღალი, პრაქტიკულად თითქმის ყველა პატიმარი არის ინფორმირებული, თუმცა როგორც ხედავთ, შემდგომში უკვე უფრო კონკრეტულ საკითხებთან და პროცედურასთან დაკავშირებით, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ დიაგრამაზე, უკვე იცვლება ეს მონაცემები, ანუ მცირდება. თუ დავუშვათ, რა დარგოებისთვის არის შესაძლებელი საჩივრის შეტანა, ამ მხრივ შემცირებულია უკვე მაჩვენებელი 53%. შეტანის თანხმობები, პროცედურები აქ გულისხმობ, თუ როგორ უნდა განახორციელოს, როგორ უნდა რა ფორმით უნდა დაიწეროს, ვის უნდა მიაწოდოს და შემდეგ, ამაზე კიდევ უფრო დაბალი მაჩვენებელია. და ხოლო შემდეგ უკვე განხილვის პროცედურებთან დაკავშირებით, როგორ მოხდება რეაგირება, რამდენ ხანში ვადები და ასე შემდეგ, ამ კუთხით უფრო მცირე მაჩვენებელია. და საიდან მივიღეთ ეს მაჩვენებლები? ეს არის ინფორმირებულობის თვითშეფასების მაჩვენებლები, თუმცა კვლევის ფარგლებში ასევე იყო გათვალისწინებული კითხვაში ტესტური შეკითხვები, რათა ობიექტურად შეგვეფასებინა პატიმრების ინფორმირებულობის დონე. ანუ ეს მათი შეფასებით, მაგრამ უკვე როდესაც ტესტური კითხვები დავუსვით,
ეს უბრალოდ შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ. Obiecturi codnis da informirobit ertshi shebasebis shedareba, shegizliat nakhod diagramaze, khedavt rom realurat dabali aris obiekturi codna. Anu realo patimirs miachniat rom mat itsian, ragas garkovul protsedurebis shesakhib, magram rotsats mat daesvat testuri kitkhvebi, mat veru pasukhes am kitkhvebs da anu praktikulat kuleva machvena ro dabali machvenebelia. Obiecturi factorii, ჩვენ შევეცადეთ გაგვირკვია, რატომ რა შეიძლება და გამოიწვია ეს და დაბალი დონე ინფორმირებულობის და როგორც მონიტორინგმა აჩვენა პრაქტიკა, რომელიც არსებობს უფლებების შესახებ ინფორმირების პრაქტიკა, ვერ უზრუნველყოფს სათანადო ინფორმირებულობას. გულისხმობთ იმას, რომ პატიმარი, როდესაც ხდება საჯარო დაწესებულებაში, მას აცნობენ, რა თქმა უნდა, შეყვანისას პატიმართა პატიმის უფლებების ნუსხას, მაგრამ თქვენ იცით, რომ პირველი ხანები, ასე ვთქვათ, დაწესებულებით დაკავშირებულია სტრესთან, თან მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის, ასე ვთქვათ, იურიდიულ კონსტრუქციებზე, ანუ შეიძლება ეს რთულად გასაგებიც იყოს პატიმრისთვის იმ მომენტით და ეს არ არის საკმარისი მარტივად რომ ვთქვათ, ხოლო შემდგომში უკვე სოციალური მუშაკის მუშაობის კუთხით, რა თქმა უნდა, არსებობს ხარვეზები. Da, am asta în acasă și rep congătul recomandăție, vii țară să agnești nu le angariși. Asta e câte rați gana pirobe, serialul, ce ni azrit obiectura, da, în tabaldone, se sari să s-o gădați cu doma, am informații, să nu uclebe bis, da, să vei ca să ciure bis proceduri și să avem informații azi cu doma. S-am suharod, m-a arăut, patim pe psa, s-a canșit, este tipis informația, este informația arăris, că mi s-a domnit zogadat ასე თქვა საერთო სარგებლობის ადგილებში, ტერეფნებში ან სხვა ადგილებში. ეს ნახევრად გეტიკიზაციულებაზეა საუბარი. ანუ ეს ყველაფერი ერთობლიობაში, ანუ წდომა დოკუმენტაციასთან, ანუ შესაბამის ნორმატიულ ბაზასთან, შესაბამის პროცედურებთან, ან ეს ქმნის პრობლემას. ასევე, რა თქმა უნდა, ნორმატიულ ბაზაზე წდომა ეს ერთია, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ და აქ უბრალოდ თქვენ დანარჩი შეგიძლიათ ნახოთ დემოგრაფიული მონაცემებიც არის კვლევაში, რა თქმა უნდა. Da, იქ განათლების დონე და ასე შემდეგ, ეს ფაქტორებია, რომელიც ენის ცოდნა და ასე სხვა ფაქტორები, რომელიც ასევე მოქმედებს აღნიშნულ ანუ ინფორმირებულობის დონეზე. ეს ყოველი უნდა იქნას გათვალისწინებული. მაგათ შეხება მატერიალურ-ტექნიკურ საშუალებებს და სხვათა შორის წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის, ასე ვთქვათ, ანგარიშებშიც იყო ამას საუბარი, რაც ხელმისაწვდომი უნდა იყოს და გარკვეული ხარვეზები არსებობდა წინა წლებში ამ კუთხით. კვლევა მაჩვენა, რომ შეიძლება გარკვეულ დადებით ტენდენციად მივიჩნიოთ, რომ ზოგადად ასეთი საშუალებები ხელმისაწვდომია პატიმართა განმარტებით. როგორც კვლევა მაჩვენა, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თითოეული ამ კონვერტის აწერი, ქაღალდზე აწერი კალამის აჩივრის ყუდი, თითოეულთან მიმართებით დახურული ტიპის დაწესებულებებში ნახევრად ღია დარასრულწლოვანთა დაწესებულებებში შესაბამისი მონაცემები აქ ბუნებრივია და ლოგიკურია, რომ დახურული ტიპის დაწესებულებებში უფრო მეტი პრობლემა ამ კუთხით, უფრო დაბალია, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობა, თუმცა სხვა დაწესებულებებში და ანუ არასრულწლოვანთა დაწესებულებში პრაქტიკულად ყველა პატიმარმა არასრულწლოვანმა განაცხადა, რომ ესეთი საშუალებები ხელმისაწვდომია. Მაგრამ მაინც არსებობს ხარვეზები, როგორც თქვი, ზოგადად ხელმისაწვდომია, თუმცა პრობლემურია პერსონალისგან დამოუკიდებლად კონფიდენციალური კონვერტის ხელმისაწვდომობა პატიმრის იდენტიფიცირების გარეშე. უკავშირდება ასევე კონფიდენციალურობის თემას, რეპრესიებისგან დაცვის თემას და ასე შემდეგ. ამ კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რიგ დაწესებულებებში, და ეს რეკომენდაციაც არის ჩვენ ანგარიშში ასახული, რომ უნდა იყოს ეს ხელმისაწვდომი ისეთ ადგილას, ვთქვათ, მაგალითად ბიბლიოთეკაში, მაგრამ პრობლემაში ისევ და ისევ დახურული დაწესებულებები, ან დაწესებულებში, სადაც ბიბლიოთეკა პირდაპირ არ არის ხელმისაწვდომი, თუმცა არის კარგი პრაქტიკის მაგალითებიც, იგივე მაგალითად მე-12 დაწესებულება, სადაც ბიბლიოთეკაშივე არის საჩივრის ყუთი და იქვე არის კონვერტები. ამ კუთხი პრობლემებია. ასევე პრობლემა არის საჩივრის ყუთის ხელმისაწვდომობა, ეს ობიექტურა ჩვენი შეფასებით, როცა ადრესატის იდენტიფიცირების გარეშე ვერ ხდება. ანუ ფაქტიურად ეს იმას ნიშნავს, რომ დახურული ტიპის დაწესებულებებში თუ თანხლები პირი, ანუ სამართლებრივი რეჟიმის ან უსაფრთხოების
თანამშრომელ თუ არ ახლავს ამ შემთხვევაში ის ვერ განახორციელებს პრაქტიკულად ამ ვერ ჩააგდებს კონვერტს ყუთში და ასევე რეგისტრაციებში თვითონ ყუთი სათვალთვალო კამერის თვალთახედვის არეალში ხდება. Ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ძალიან აწუხებდათ პატიმრებს და ამასთან დაკავშირებით არაერთხელ მიგვიღია ინფორმაცია, ეს იყო რეგისტრაციის ნომერი და რა შესაბამისად ეს დაკავშირებულია გაგზავნასთან, თუ გაიგზავნა თუ არა ადრესად გაიგზავნა თუ არა საჩივარი. Რეგისტრაციის ნომერთან დაკავშირებით გვაქვს შემდეგი მონაცემები, ანუ გახდა თუ არა, კითხვა იყო, გახდა თუ არა თქვენთვის ცნობილი თქვენი საჩივრის რეგისტრაციის ნომერი. თქვენ ხედავთ დიაგრამაზე მონაცემებს. Ღია საჩივრის შემთხვევაში და ღია და კონფიდენციალურ დავყავით, ანუ იმიტომ რომ ამას გარკვეული თავისებურებები ახლავს, 58% ამბობს, რომ ყოველთვის მიეწოდა ასეთი ნომერი, ასე რეგისტრაციის ნომერი. ასევე კონფიდენციალურ საჩივრის შემთხვევაში 53, ანუ რაღაც არსებითი განსხვავება შეიძლება ითქვას არ არის, მცირედი განსხვავება. Თუმცა, როგორც ხედავთ, ყველა შემთხვევაში არ მიეწოდათ, როგორც პატიმრები განმარტავენ, ასეთი რეგისტრაციის ნომერი და აქ კიდე გაუგებრობას იწვევს ის, რომ საჩივრის ეს რეგისტრაციის ნომრები, ამას მერე დაუბრუნდებით, უნდა გაიკრას საჩივრის ყუთთან და ზოგადად ამ პროცედურის შესახებ მოგვიანებით გესაუბრებით. კონფიდენციალური საჩივრის სარეგისტრაციო ნომრის შეტყობის ფორმა ასეთი კითხვა იყო, ანუ როგორ შეიტყვეთ თქვენ ამ კონფიდენციალურ საჩივრის რეგისტრაციის ნომრის შესახებ, განმარტეს, რომ პირადად მითხრეს, ანუ აქ საუბარი არის სოციალურ მუშაკზე და დაწესებულების თანამშრომლებზე, საქმეებში მოგვაწოდეს ინფორმაცია, ესეც პრაქტიკაა, გამოვლინდა ასეთი პრაქტიკა. ხოლო აი, რაც მე მოგახსენეთ, რომ საჩივრის ყუთთან უნდა გამოიკრას ეს მოთხოვნა, ხოლო 14% აცხადებს, რომ საჩივრის ყუთთან მოხდა გამოკვრა ამ ნომრების. Ღია საჩივრის შემთხვევაშიც, ნუ ძირითადად, ნუ აქ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ძირითადი პრაქტიკა ეს არის საქმეებში მიწოდება სოციალურ მუშაკის მიერ. კონფიდენციალურ საჩივართან მიმართებით, ხო ეს უნდა აღინიშნოს, რომ ყოველ მესამე პატიმარი უთხრეს, რომ მათ არ მიუღიათ საჩივრის რეგისტრაციის ნომერი და ეს პრობლემურია. Საჩივრის პატიმრების უმრავლესობის განცხადებით, საჩივრის ყუთთან არ მომხდარა საჩივრის რეგისტრაციის ნომრისა და შესაბამისი კონვერტების კოდის გამოკვრა. ეს დასკვნებია დიაგრამიდან გამომდინარე. და ის რაც გითხარით, რომ პრაქტიკა არის, რომ ხდება საქმეებში მიწოდება. რაც შეეხება პრაქტიკას, თუ როგორი პრაქტიკა, ანუ რამდენად ხშირად, უფრო სწორედ, რამდენი პატიმარი და რამდენად ხშირად მიმართავს ამა თუ იმ ადრესატს საჩივრი და მოთხოვნით, ამასთან დაკავშირებით იყო რა თქმა უნდა გათვალისწინებული შესაბამისი ნაწილი კითხვაში და შეკვლევამ აჩვენა, რომ რეალურად ნახევრად ღია ტიპის დაწესებულებებში უფრო მეტ პატიმარს შეაქვს საჩივარი, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ უფრო მეტად მიუძლებათ ხელი ჩვენი დასკვნით ამ პროცედურისადმი. საჩივრების შეტანის ყველაზე დიდი სიხშირით გამოირჩევიან დახურული ტიპის დაწესებულების პატიმრები. რას ნიშნავს ეს? ანუ ერთი და იგივე პატიმარი უფრო მეტჯერ მიმართავს დახურული ტიპის დაწესებულებში. ესეც გარკვეულწილად გვაჩვენებს, რომ დახურული ტიპის დაწესებულებში შეიძლება უფრო მეტი პრობლემა არსებობდეს. პატიმრები ძირითადად საჩივრის ღია ფორმას მიმართავენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია კონფიდენციალურობასთან დაკავშირებით. ფაქტიურად პატიმრები აღნიშნავენ, რომ რეალურად, ვინაიდან და ეს ობიექტური ფაქტორია, რომ ხშირ შემთხვევაში ირღვევა კონფიდენციალური საჩივრის მიმართვის უფლება და ასევე მე შემდგომში ნახავთ, რომ არსებობს კატეგორია პატიმრების, რომლებიც აცხადებენ, რომ მათ არ მიაჩნიათ სწორსაქციელად საერთო საჩივრის შეტანა და ზოგადად ეს გარკვეულწილად შეიძლება დაუკავშირდეს კიდევაც ციხეში არსებულ სუბკულტურას, თუმცა ღია ფორმა არის ყველაზე გავრცელებული, ეს არის კვლევის შედეგი. ბრალდებულთან შედარებით უფრო მეტ ჯავდებულს შეაქვს საჩივარი, ანუ ბრალდებულები უფრო ერიდებიან საჩივრების შეტანას, მაგრამ თუ ბრალდებულს შეაქვს და ქონია შეუტანია საჩივარი, ისინი უფრო მათ უფრო მეტჯერ შეაქვთ ჯავდებულებთან შედარებით საჩივრები. ამერცა და იმავე ბრალდებულს. მამაკაცებს უფრო ხშირად შეაქვს საჩივარი ვიდრე ქალებს, ესეთი ტენდენცია გამოიკვეთა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, პატიმართა მნიშვნელოვან ნაწილს საჩივრის შედგენაში დახმარება ესწრება. საჩივრის საგანი, თუ რასთან დაკავშირებით მიმართეს ამა თუ იმ ადრესატს, როგორც ხედავთ,
თითქმის ნახევარი ამ შემთხვევაში განაჩენის ბრალდების გადასინჯვის კუთხით არსებულ პრეტენზიებს და პრობლემებს შეეხება. Ეს მართლაც ძალიან დიდი გამოწვევაა სისტემისთვის. Ეს ზოგადად უარყოფითად აისახება საჯელასულების ინტენსიურ სისტემაში არსებულ მდგომარეობაზე და რა თქმა უნდა საჩივრების მართვის კუთხითაც ეს ქმნის პრობლემებს. ვინაიდან ეს საკითხი საჯელასულებისა და პრობაციის სამინისტროს კომპეტენციას სცილდება. Შემდგომ უკვე მოდის რაოდენობის მხრივ და ეს დაახლოებით 1/3-ზე 30%. Ales ეს acum unde au niște norme, vina a ca aspoțen zemeti și ele baicos, vina de la erzemeti, pasuri zgat zemeti și ezlot, ar să nu s-a menționat să curbe bază, o dată procente, s-a cum od magali ma ce nebelia, șetrale bază, uari spune, zogat șetrale bisaki, tri, este zalien actualuria. Scoala s-a dat se vloie și gada cu ana, că da, textul meu timp ce procente, mi-u tite, s-a gnișnul saki tze. Patimris მიმართ წამების მეთოდების გამოყენება 11.7, პატიმრის ღირსების შემლახავი მოპყრობა 11.6, აქ ნაერთი უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ არის დაკონკრეტებული ამ შემთხვევაში პერიოდი, აქ საუბარი არის საჩივრებზე, რომელიც წინა პერიოდს უკავშირდება, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც რაღაც ღირსების შემლახავი მოპყრობას ადგილი ჰქონდა უშუალოდ 2012 წლის შემდეგ და ამასთან დაკავშირებით მოგხსენებთ სახალხო დამცველს აქვს შეამის წინადადებები გაგზავნილი და ზოგადად ამ კუთხით ჩვენი ოფისი მუშაობს. თუმცა ეს ყველაფერი ეს მონაცემები არ ქონდა პატიმართა განცხადების სოციალური კვლევის საფუძველზე მოცემული. Რა შეიძლება ამ მიზეზებს თუ რატომ არ შეუტანიათ ბოლო ორი წლის განმავლობაში საჩივარი და ნახეთ რომ გარკვეულ რაოდენობას პატიმრებისას არ შეუტანია და აქ არის 901 პატიმარზე საუბარი. არ მქონია საბაბი რომ საჩივარი შემეტანა ეს იყო მიზეზი. არ მქონდა იმედი რომ ჩემს საჩივარს გაითვალისწინებდნენ და ხედავთ პროცენტულად საჩივი შეტანა არ მიმაჩნია სწორ საქციელად, მინდა ყურადღება მივაქციოთ, კითხვარი ითვალისწინებდა, აღნიშნულს ეს მათ დამოკიდებულება, რომელიც არ არის სწორი საქციელი და ეს პირდაპირ უკავშირდება ციხის სუბკულტურას, კრიმინალურ სუბკულტურას. არ მქონდა იმედი, რომ ჩემი საჩივარი დანიშნულების ადგილამდე მივიდოდა, აქ ისევ და ისევ მდობის საკითხი არის. არ ვიცოდი, რომ რა პროცედურები უნდა გამოვაქ, ინფორმირებულობის თემა შემოდის. Არ მქონდა გარანტია, რომ ჩემი საჩივარი კონფიდენციალური დარჩებოდა, კონფიდენციალურობის საკითხი, ეს ხელი შემშველი ფაქტორი. ვერ ვახერხებდი საჩივრის ფორმულირებას, ესეც ბუნებრივია და როგორ ვახსენით, რომ ეს საჭიროება პატიმრებს დახმარება. მეშინოდა, რომ საჩივრის შეტანის გამო დამჯდნენ 3.8% მიუთითებს აღნიშნულზე, ანუ რეალურად განცდა რეპრესიების, შესაძლებელი რეპრესიების თვით ცენზურა, ასე განსაზღვრული ჩვენი კვლევის მიზნებისთვის ეს მდგომარეობა. მეშინ ხო, არ ვიცი ქართული ენა, ესეც უკავშირდება ისევ და ისევ ენის ცოდნას და საჩივრის ფორმულირების საკითხებს და ასე შემდეგ. Და კონფიდენციალურობას ამ შემთხვევაში მივადგენთ კონფიდენციალურობის საკითხს. კონფიდენციალური საჩივრის შემთხვევაში იყო თუ არა და წერილობით პასუხი დალუკული, ასეთი კითხვა დაუსვით პატიმრებს და პასუხები მითითებულია დიაგრამაზე. როგორც ჩანს, პატიმრების უმრავლესობა აცხადებს, რომ არ არის არ ყოფილა დალუკული, ანუ ღია გახსნილ მდგომარეობაში რიგდებოდა აღნიშნული ობიექტურადაც იქნა დადასტურებული ჩვენი მონიტორინგის ჯგუფის დროს, მიერ მონიტორინგის ჩატარების დროს. ასევე აღმოვაჩინეთ, რომ სახალხო დამცველის, ანუ ჩვენი აპარატიდან გაგზავნილი, სახალხო დამცველის აპარატიდან გაგზავნილი წერილებიც კი გახსნილ მდგომარეობაში რიგდებოდა. კონფიდენციალურობის საკითხებზე მე ზოგადად მოგახსენეთ, რომ საჩივრის ყუთი სათვალთვალო კამერის ხედვის არეალში ხდება და ეს პრობლემურია. იქ შემთხვევაში სოციალურ მუშაკს საკანში შეყავს უსაფრთხოების თანამშრომელი, რა თქმა უნდა უსაფრთხოები ამ შემთხვევაში ვერ გამოვრიცხავთ უსაფრთხოების საჭიროების არსებობის დროს უსაფრთხოების თანამშრომლისთან, რეჟიმის თანამშრომლის დასწრება, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ანუ უნდა აღნიშნოთ, რომ კონფიდენციალურობის პრინციპს არ ღვევს. კონფიდენციალური კონვერტის გაცემისას დაფიქსირდა, რომ სახელის და გვარის მონიშნა ხდება, ანუ კონვერტი ხელმისაწვდომი არ არის პატიმრის იდენტიფიცირების გარეშე შესაბამისად. სარეგისტრაციო ნომრის შესახებ ინფორმაციის მიწოდება ხდება პირდაპირ საკნებში, რითაც შესაძლებელი ხდება კონფიდენციალური საჩივრის ავტორის იდენტიფიცირება.
albat damit am făcut în urmă să pirma copidențelorului stăciuare mi-a tot dat șeieța, dar om s-a sargai cu amișe sahet, ma gramuță socialul rumșac imodis s-a canșidem, a s-ați lăs competențelului saciuris registrații numers, amit snobil hteba, s-a bistuis rom, man dat era competențelului saciuri, anu identificire bahteba rom, man muachtina saciuri șetana. Saciuar ze mirebuli pasuk, ihsneba, atimist handastrebit, atimar ihsneba, dacă s-au barit, ahurul tibiza, se vole și kerzot, atimar se ihsneba, da, șembeg, mispirat sakme și ideva, anu gamodis rom, es sakme, chemisat domie, swapirebis, tuisat, da, actual cine ar se, am șef, cuvași confidențialul, vercepa. Set ce mi-e identificat, bulia, rogos problema. Sahoho, da, am ce-l lisa, pa, ho, es galma ze mugaxenet, da, da, fixi, da, șem, ho, bide, es, hazgas mitul na vinișnos, talent sudi practica, rodisat saciuari, gansa, hilo, ima web ears ga examinar, rumis, pe debasat, se heboda saciuari. Da, es gansa, cu trebuie de practica, e cu sam medicinul departament, sam suharo, rodisat, am tauari, e chimis mimart, am adgulze, da, se vorbește, sam medicinul personalist mimart, საჩივარი როდესაც ეს გაიგზავნა სამედიცინო დეპარტამენტში და გადაგზავნილი შემდგომში უკვე იმავე ექიმისთვის რაც რა თქმა უნდა არ არის კანონით დაშვებული კანონ პირდაპირ აცხადებს რომ ასეთი პრაქტიკა დაუშვებელია ანუ არ უნდა გაიგზავნო არ უნდა განიხილოს იმ პირმა რომელსაც ეს ეხება საჩივარი ეხება და ასევე მეორე მხრივ ეს ქმნის პრობლემას იმ კუთხით რომ გარკვეულწილად ეს პაციენტსა და ექიმ შორის ურთიერთობა შეიძლება ამის გამო დაიძაბოს ვინაიდან ხანდახან საკმაოდ ესეთი ლექსიკა არის გამოყენებული ხოლმე, ან ნუ ზოგადად პრობლემურია, როდესაც ადამიანი გამოთქვამს პრეტენზიებს ექიმის მიმართ და ის იგებს იმას, რომ ის მის მიმართ გამოთქვამს, გარკვეულწილად ეს ურთიერთობა შეიძლება დაიძაბოს. Da, ასევე და ეს ვთქვი თქვა პატიმრებს, რომ რამდენად ჰქონდათ პატენების შემთხვევები, როდესაც საჩივრის შეტანის სურვილი ჰქონდათ, მაგრამ ეს არ გააკეთეს და მონაცემები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. მიზეზები, რაც მნიშვნელოვანია და უნდა აღინიშნოს, რამაც პატიმარს საჩივრის შეტანაში ხელი შეუშალეს, როგორც თქვენ ხედავთ, 32% აცხადებს, რომ იყო და ზეწოლა საჯელასრულების დაწესებულების ადმინისტრაციის მხრიდან. Da, nu va care este cât de puțin senzuris momente, bine, gând dar om gărtul e bine, gomare oba, să cîțuri și tânăt, ram meti procente, să cum aud nici nu doamni monatse me bia, o dacă sau bari a impire bze, da, se sari să astăzi dar va pere, romel mat gândat că dar om mat arșe utania să cîțuri. Sau că ertobli oba, să armi dar zogad ertobli oba, dar naram obdui vor, am șemt că vași, atas putas pati ma dar a car gan zogad deba, ubrat gan zogad deba, imas astăzi dar vași, romelit sau că gamoi, poți spune ari nici nu. Ეს მის დასკვნები, რაც შესაბამისად გამომდინარეობს კვლევიდან, ანუ არსებობს ეწოლის პატიმრები უთითებენო ზეწოლას ჰქონდა ადგილი, ან თვით განცდა, რომ ეს გართულებდა მათ მდგომარეობას. Რაც შეეხება გამოხმაურების სიხშირეს, დიაგრამაზე მოცემულია კითხვები, რაც დაესვა და ის სტრუქტურა, ანუ რეალურად კითხვა არის, იყო აქ საუბარი ინტენსივობაზე, დია ყოველთვის, ხშირად, ზოგჯერ იშვიათად არასდროს და ასე შემდეგ. ამ მონაცემები მოცემულია. ადრესატებისგან გამოხმაურება ღია საჩივარზე გამოხმაურების სიხშირე ჭირლების მიხედვით. Ნუ აქ რაღაც განსაკუთრებული პრაქტიკული განსხვავება არ არის, ამიტომ გადავალ საჩივრების დროულობაზე. დროულობის კუთხით აღნიშნავენ, რომ დროული იყო ყოველთვის 45%, ეს ღია საჩივრის შემთხვევაში, დაბალი არის მაჩვენებელი კონფიდენციალურ საჩივრის შემთხვევაში. Და ზოგადად ნდობა კონფიდენციალურ საჩივრის მიმართ დაბალია და უნდა აღინიშნოს, რომ პატიმრები ერიდებიან საერთოდაც, პრინციპში არ იყენებენ საჩივრის ხუთს. ესეც უნდა აღინიშნოს შემოწმებულ დაწესებულებებში პრაქტიკულად ყველა შემთხვევაში. Იყო რა შემთხვევები პროსტორეთ, როდესაც საჩივრის ხუთი იყო ცარიელი. Ანუ პრაქტიკულად კონვერტი იქიდან არ ამოუღია სოციალურ მუშაკს. ვადების კუთხით მნიშვნელოვანია, რომ გაიმიჯნოს ერთმანეთისგან დიფერენცირება მოხდეს, თქვენ იცით, რომ პატიმრობის კოდექსი ერთმანეთისგან განსხვავებს მოთხოვნას და საჩივარს, მაგრამ ეს დეფინიცია ყველა შემთხვევას არ მოიცავს და შეიძლება გქონდეს სახეზე ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსიდან გამომდინარე ზოგადი განცხადება და ეს დიფერენცირება მნიშვნელოვანია რეაგირების ვადების კუთხით.
და ამ კუთხით უნდა აღინიშნოს, რომ არ არის გარკვეული ამ დიფერენციაციის პრობლემა არსებობს და შესაბამისად სტატისტიკის წარმოებაც არ ხდება. პატიმრებს ძალიან მოკლე ვადებში ეგზავნებათ პასუხი, ეს ტენდენცია გამოიკვეთა, მაგრამ ეს პასუხი უმეტესად წარმოადგენს არა გადაწყვეტილებას, არამედ უფრო შუალედო პასუხს. ანუ რეაგირება მყისიერი არის, მაგრამ ეს არ არის გადაწყვეტილება. ანუ ეს პრობლემა, რომელიც დაისვა, არ არის გადაჭრილი, ანუ ამ გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით მიღებული არ არის. ძალიან თვალსაჩინო იყოს ამ კუთხით საჯელასრულების დეპარტამენტის მუშაობა. ისინი ისვე აუგზავნიან წერეს ფაქტიურად ორ დღეში, აუ ყოფილა შემთხვევა, რომ ერთ დღეში საჩურის მიღებიდან მოეხსენებათ, რომ ელექტრონული პროგრამის დანერგვა მიფლო, ან ყველაფერი ეს გაამარტივა, ანუ რეალურად მიმოწერა, მაგრამ სამწუხაროა, ეს რომ ეს იგზავნებათ შაბლონები მხოლოდ, სადაც წერია, რომ საჯელასრულების დადასებულებიდან ეტაპირების დროს მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება თქვენს მიმართ. არ დაკონკრეტებული არ არის, როდის მოხდება ეს, როდის და რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ნუ ეს გასაგებია, რომ არ ჩანს გადაწყვეტილება არ არის, მაგრამ თუნდაც ის, რომ პატიმარს კონდეს მოლოდინი, რომ გარკვეული ხნის შემდეგ გადაწყვეტილება იქნება მიღებული, თქვათ ამ დღეში ან ამავდროულად, ესეც არ ჩანს ხოლმე ამ წერილებიდან, რაც კიდევ უფრო მეტ გაუგებრობას იწვევს პატიმრებში და გაღიზიანებას. ვადის გაგრძელების შემთხვევაში არ ხდება მომჩივნის გამცხადებლის წერილობით სათანადო ინფორმირებულობა ვადის გაგრძელების აუცილებლობის შემთხვევაში, როდესაც ამას კანონმდებლობა ითვალისწინებს. საჯელასრულებისა და პრობაციის სამინისტროს სამინისტრო დეპარტამენტი და გენერალური ინსპექციის მიერ საჩივრის განხილვის ვადები პატიმრობის კოდექსით განსაზღვრული არ არის, თუმცა გენერალური ინსპექციის ვადები განსაზღვრულია დებულებით, თუმცა მაინც კარგი იქნება, თუ ამას საკანონმდებლო რეგულირებაც იარსებებს ამ კუთხით, და რაც განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს სამინისტრო დეპარტამენტის შემთხვევაში, ვინაიდან აქ ცოტა სხვა სპეციფიკაა, რთულია, გასაგებია, მაგრამ პისიერი რეაგირება სამედიცინო ხასიათის მოთხოვნებზე და საჩივრებზე უკიდურესად მნიშვნელოვანია. საჩივრების დაკმაყოფილების სიხშირე არის, და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ახაც საუბარია ინტენსივობაზე და გრაფამ, მაგრამ უშუალოდ დასკვნებზე, ფაქტიურად ძალიან დაბალი არის ორივე, როგორც ღია, ისე კონფიდენციალური საჩივრის დაკმაყოფილების სიხშირე. რიგ შემთხვევებში გენერალური ინსპექციის მიერ საქმეშესწავლის შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება საერთო დასაბუთებას არ მოიცავს, არ შეიცავს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა. რაც შეეხება გასაჩივრებას. გასაჩივრებას უშუალოდ მოთხოვნა საჩივარზე მიღებული გადაწყვეტილების გასაჩივრებას. ამ კუთხით პატიმრები მიუთითებენ, რომ მათ არაერთხელ გაუსაჩივრებიათ, ასეთი არის 22%. ხოლო 51% აცხადებს საერთოდ გაუსაჩივრებია. პასუხი არ აქვს ამ კითხვაზე 21%. უარი პასუხზე 0.4%, ხოლო ის პატიმრები, რომლებიც აცხადებენ, რომ ერთხელ გაასაჩივრეს, ეს არის 14.1, ანუ პრაქტიკულად 36% აცხადებს, რომ გაუსაჩივრებია, ანუ 1/3 დაახლოებით. გასაჩივრების შედეგები ჩანს, რომ არ არის დაკმაყოფილებელი პატიმრების თვალსაჩინოდ, არც ერთი გასაჩივრება, ანუ ასეთი გასაჩივრების შემთხვევაში არ დაკმაყოფილებულა ასარჩელი. ამას ხედავ დიაგრამაზე. გასაჩივრების კუთხით ასევე პრობლემურია ის საკითხი, რომ პატიმარს აცნობენ მის განცხადებას დაკავშირებულ მიღებულ პასუხს, თუმცა არ უტოვებენ საკანში. ეს დახურული ტიპის დაწესებულებებზეა საუბარი. არის შემთხვევები, როცა პატიმარი ვერ ახერხებს სათანადოდ გაეცნოს მიღებულ პასუხს და განახორციელოს შემდგომი რეაგირება. დადებითად უნდა აღინიშნოს, რომ პატიმრობის კოდექსიდან ჩანაწერის ამოღება უნდა აღინიშნოს, რომელიც ზღუდავდა პატიმარს მოთხოვნაზე მიღებული უარის, უზღუდავდა მოთხოვნაზე მიღებული უარის გასაჩივრებას. ანუ ეს უარი, მოთხოვნის ზე მიღებული გადაწყვეტილება წარმოადგენდა დისკრეციული ფლებამოსილებას განეკუთვნებოდა და წინა რედაქცია ზღუდავდა მის გასაჩივრებას, მაგრამ ეს მოკლე ამოღებულია, ეს დებულება ამოღებულია კოდექსიდან, რაც მისასალმებელია. გაგზავნილი პასუხებით არ ეცნობებათ პატიმრებს, რომ მათ აქვთ გასაჩივრების უფლება, არ მიეთითება გასაჩივრების კონკრეტული ვადები კომპეტენტური ორგანო, რაც ასურველია მათ დაბალი ინფორმირებულობის დონის გათვალისწინებით, მნიშვნელოვანია, რომ იქნას გათვალისწინებული. და ასევე ერთ-ერთი მთავარი საკითხი სასამართლოს მიმართვის შემთხვევაში, ეს არის სახელმწიფო ბაჟი და ეს წარმოადგენს ხელი შემშლელ ფაქტორს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ბაჟის გადახდის საკითხი გადახედილ იქნას და შესაბამის წინადადებაც
მოცემული ანგარიში და მიმართულია საქართველოს პარლამენტისა. Რაც შეეხება პროაქტიულ შიდა მონიტორინგს, ანგარიში მიზანი არ იყო მხოლოდ რეაგირება, შეგვიმოწმებინა პრაქტიკა საჩივრებზე რეაგირების. Არამედ ასევე გვენახა თუ რამდენად პროაქტიულად, ანუ საკუთარი ინიციატივით ცდილობს საჯილახსრობის და პრობაციის შესაბამისად სტრუქტურული ერთეულები ცდილობენ განახორციელონ ასეთი მონიტორინგი და შეეცადონ რომ ის ფაქტორები, რომელიც საფუძვლად უდევს საჩივრებს და ხშირად მეორდება, აღმოფხვრილ იქნას, პრევენცია მოხდეს რეალურად აღნიშნულ საჩივრების. Აქ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ სამწუხაროა ის, რომ საჯილახსრობის დეპარტამენტს ადრე, დღეს ვიცით, რომ გაუქმებულია, ჰქონდა ვალდებულება, რომ განეხორციელებინა საჩივრების ანალიზი. Ეს ანალიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან წარმოაჩენს იმ ფაქტორებს, იმ უკმაყოფილების მიზეზებს, რაც არსებობს საჯილახსრობის დაწესებულებში. Სამწუხაროდ ასეთი ვალდებულება დღეს არ არის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია და სახალხო დამცველის რეკომენდაცია, რომ ასეთი ანალიზი განხორციელდეს. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება შემდგომში უკვე მენეჯმენტის კუთხით, დაგეგმარების კუთხით, დაეხმარება სამინისტროს, რომ შესაბამისად გაითვალისწინოს ის ფაქტორები, რაც არსებობს. Შიდა მონიტორინგის კუთხით შევაფასეთ გენერალური ინსპექციის მუშაობა და ასევე მონიტორინგის სამმართველოს მუშაობის, რომელიც იყო საჯილახსრობის დეპარტამენტის ერთეული, ანუ ეს იყო საჯილახსრობის დეპარტამენტის მონიტორინგის სამმართველო. Ის გაუქმებულია დღეს, როგორც საჯილახსრობის დეპარტამენტი, თუმცა ჩვენ შევეცადეთ მიგვიღო ინფორმაცია თუ რა ანგარიშები ჰქონდათ მომზადებული და ეს ვალდებულებები კანონით იყო გათვალისწინებული. Ჩვენ ასეთი ანგარიშები ვერ მივიღეთ სამწუხაროდ და შესაბამისად შეფასებას პრაქტიკულად შეუძლებელია, მაგრამ ვაფიქრებიდებ ის, რომ სწორი გადაწყვეტილი, ანუ რახან გაუქმდა ეს საჯილახსრობის დეპარტამენტი, ეს სამმართველოს, რომელიც ასევე მისი უფლებამოსილებები იკვეთებოდა გენერალურ ინსპექციას, ის უფლებამოსილებებთან, და ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ დადებითად აღნიშნავთ, სახალხო დამცველი აღნიშნავს, რომ ეს არის დადებითი მოვლენა, რომ მოხდა ცენტრალიზება მონიტორინგის სისტემის. თუმცა გენერალური ინსპექციის მუშაობაზე მოგახსენეთ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გამოიკვეთა მუშაობ მეთოდოლოგიის კუთხით, თუნდაც საჩივრებზე რეაგირების კუთხით. გამოიკვეთა ეს პრობლემა, რომ როგორც წესი გენერალური ინსპექცია საჩივრებზე რეაგირებს შემდეგნაირად: ის დაწესებულებაში მიდის, ესაუბრება პატიმარს, მომჩივანს, ესაუბრება ადმინისტრაციის წარმომადგენელს, რომლის მიმართაც საჩივარი არის წარდგენილი, და სვამს ძალიან მარტივად კითხვებს. აი, შეგიშემილია ასე ვთქვათ, გაგულზა ფორმულირება შემოგთავაზოთ, ვთქვათ ამაწლის ამდან დღეს, ამას როგორ საჩივარში არის აღნიშნული, ხო, ამას ვთქვათ პერეფრაზირებას ახდენენ და თქვენ დაარღვიეთ თუ არა ამ პატიმრის უფლება, თქვენ მიაყენეთ თუ არა სიტყვიერი შეურაცხყოფა, თქვენ ასე, და პასუხი არის: მე ამადა ამ დღეს, სიტყვა სიტყვით იმეორებს კითხვას, ამადა ამ დღეს არ მიმიყენებია სიტყვიერი შეურაცხყოფა, მას ვექცეოდი კანონის შესაბამისად. Ну, რაღაცა ის დაახლოებით ამ სტილის. И, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ რიგ შემთხვევებში არ ხდება გადამოწმება შემდეგ წყაროების, სხვა წყაროების, თუმცა რიგ შემთხვევებში სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ შესაბამისი დოკუმენტაციაც იყო გამოთხოვილი, შესწავლილი და ასე შემდეგ. Мაგრამ საბოლოო ჯამში დასაბუთება თვითონ საქმის შეწყვეტის, როგორც ზემოთ აღნიშნე, ხშირ შემთხვევაში არ არის. ამიტომ მთლიანობაში მონიტორინგის ჯგუფის მიერ სამინისტროს გენერალური ინსპექციის, სამწუხაროდ სამინისტროს გენერალური ინსპექციის საქმიანობა სანგარიშო პერიოდში საუბარი არის პირველ კვარტალზე 2015 წლის, არ იყო დამაკმაყოფილებელი. ასევე ჩვენ მივიღეთ პასუხი, რომ რეალურად პატიმართა მიერ წარდგენილი საჩივრების საფუძველზე დისციპლინური პასუხისგებლობის საკითხი არ დამდგარა არც ერთი თანამშრომლის მიმართ. ესეც გარკვეულწილად მეტყველებს და ეს დაკავშირებულია ისევ და ისევ საქმის შესწავლის მეთოდოლოგიასთან. ეს პრობლემურია. რაც შეეხება მონიტორინგის სამმართველოს ბოდიში, სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სამმართველო, და თქვენ ალბათ იცით, რომ ესეთი სამმართველო არსებობს საჯილახსრულებისა და პრობაციის სამინისტროს სამედიცინო დეპარტამენტის ფარგლებში და ის უფლებამოსილია განახორციელოს გარკვეულწილად პროაქტიული მონიტორინგი. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო გვენახა თუ რას აკეთებს სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სამმართველო. უნდა შეგახსენოთ, რომ 2014 წლის, ასე 13 წლის საპარლამენტო ანგარიშებში სახალხო დამცველი ხას უსვამდა
am სამმართველოს მუშაობის გაძლიერების მნიშვნელობას და მის ურთიერთქმედებას და მის თანამშრომლობას ჯანდაცვის სამინისტროსთან. Am cutit ce nu uiret informația, nu uiret ce s-a mai misi angarișebi, documentația, matimu sakmeanu bișe saheb, da, vinda kithrat rom, agmușta rom, martalia, da, ați concretul imi martulevit, da, le-am vitrom imi martulevit, cu atât ghive sanitarul, higienul imi gomareo bis de ase șemdec, ai ghive aptiake bis de ase șemdec, și arse bum gomareo bis de ase șemdec, sakmaut criticul lui angarișebi, condam omzadebuli sa ministros, am structurul RTU-ului, rad mi s-a samibilia udaot, și s-a mai mis recomandații pentru că gatuali sinebuli, da, ce nu-i guacni arom, es tade biti maulina udaot, da, nici nu-i luani arom, șem gomșic, ideu dacă ideu, pro gazli irdes, da, mocemuli aris, concretul recomandații, tu rauna ca în horțel de simistis rom, es samartul, pro efectia negatis. Nu, a cratcă unde sau bari araris, asta era instituția udamu, ide bulu baze, am sau bari araris, ma cam și da monitoringia, ca susun, și da monitoringia, da, nici nu-i luani arom, is probleme vii, თავატვე სამინისტრომ თვითონვე დაინახოს და თვითონვე მიიღოს შესაბამისი ზომები. Მოკლედ, რაც შეეხება რეკომენდაციებს, ჩვენ ამ ჩვენი ანგარიშის საფუძველზე სახალხო დამცველს აქვს შემუშავებული 50 რეკომენდაცია, საკმაოდ ვრცელი სია გამოვიდა რეკომენდაციების. Mă și veste bi, randenime, da, troț, randenime, și le voi să te zăna și ca verte. Randenime. Sadian Marisia. Este gi, randenime recomandăție, să mai înțeleg acum și naut. Nu, nu, este gi, n-am mic, acolo s-a cirus om arată, acolo patim, de sari s-a cirus lui biseda probații, s-a ministru smimart, recomandăție, ministri smimart, mic, acolo s-a cirus om arată, acolo patim, ar scălze gada, este smati uclebis, maciuris, motromis, s-a cirus etanis, uclebis, da, motromis, s-a cirus canhilis, proceduri și s-a cheb informația, am iznit, și s-a zlebelia, da, albat, mi-a zis, onilia și ikna, s-a specialuri practicului broșura, în casa gebena zeihos, da, țerele, patim, revisa twist. Mi-i rost cu asta, ciro zom, arată cu el, patim, sus, hrănul, sadom, mi-i rost patim, robis codexi, dar se vule vite bule, bada sfasa ca un de bule active, am cu trei probleme bia, dacă asta cu trei bule probleme bia, are stahul ultim, stați se vule și, vor spune că se ne bat, adică normativul active, mat, sacan și arau, dar metiți, eu pasuh, mi-i rebuliți chiar ceva matan. Nu e o scuză să ai ce ai văzut, atunci când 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 სასურველია, რომ სათანადო პერიოდულობით ინდივიდუალურადან ჯგუფურად იმუშაოს პატიმრებთან, მათი უფლებებისა და მოვალეობების მოთხოვნის საჩივის შეტანის განხილვის პროცედურის თემატიკას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კონფიდენციალურ კონვერტებთან დაკავშირებით, რომ კონფიდენციალურ კონვერტები თავისუფლად იყოს ხელმისაწვდომი, ისეთ ადგილზე და იმგვარად, რომ კონვერტის მიღება არ იყოს დამოკიდებული სასჯელასრულების დაწესებულების თანამშრომელზე და არ მოხდეს კონვერტის maximalul, când asta vii de națiile bune, convertis mimgrebi, patim ris identificire, ba. Mi-i spus că o să arată, patim rebma sucopila, ce zlom, nu tocmai saci, ce tanis cu lebis realizează, ba, nici nu mi-i spus că recomandire bune, ca izardos, socialul mușacis, ulic, ideu dacă ideu hasus, am dacă cartulie nis, anțod ne patim rebi, uzume copil, când tragi, mi-i spus că cu rebit, broșurile ისევ საუბარი. Მიიღოს ყველა საჭირო ზომა, რათა საჭიროების ყუთები განთავსდეს პატიმრებისათვის ადგილად შესამჩნევ და ხელმისაწვდომ ადგილებში, სადაც არ მიმდინარეობს ვიზუალური ან ელექტრონული საშუალებით მეთვალყურეობა და კონტროლი. Აქაც ესეც უკავშირდება იდენტიფიცირების საკითხს და გარკვეულ შიშს, რომ ეს იდენტიფიცირება შემდგომ რეპრესიებს გამოიწვევს. Nu este practica, rom, convertis ca semis dros, hteba, numbris, ceacera, da, este un armoi pro sau țileblat. Migos, o lasa ciro zoma, rata, sahaho damțuelis aparat, idan, ce au debutat, ca examenul corespondenția romului, dahul lungul mare obași, el converti motau sebuli, arichnas, arichnas gaxnili, da, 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 da
Ასევე მნიშვნელოვანია, რომ სწავლების გზით და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდებით და შესაბამისად მესიჯის, როგორც შეიძლება ითქვას, მიწოდებით დაწესებულების თანამშრომლებისთვის, თავიდანვე იქნას აცილებული რეპრესიები. აქ ამ შემთხვევაში პროკურატურას მიმართაც არის რეკომენდაცია, თუ აღმოჩნდება, რომ დანაშაულს აქვს ადგილი, რა თქმა უნდა, ეს საქმე პრიორიტეტულად უნდა შეისწავლოს. საქართველოს პროკურატურამ და მისცეს პასუხისგება შესაბამის პირები. ასევე მნიშვნელოვანია, რომ თუ იქნება გარკვეული რეპრესიები და ასევე გენერალურმა ინსპექციამ მას განახორციელოს შესაბამისი რეაგირება. ძალიან მნიშვნელოვანია გადაიხედოს გენერალური ინსპექციის მიერ საჩივრის შესწავლის მეთოდოლოგია, შემუშავდეს შესაბამისი გაიდლაინები და ინსტრუქციები. უზრუნველყოს გენერალური ინსპექციის თანამშრომელთა სწავლება გამოკითხვის ტექნიკაში და სწავლების შედეგად მიღებული პროფესიული უნარჩვევების პრაქტიკაში გამოყენებაზე განახორციელოს ძალიან მკაცრი კონტროლი, ვინაიდან ამ კუთხით ძალიან სერიოზული პრობლემები არსებობს. უზრუნველყოს გენერალური ინსპექციის მიერ საჩივრების შესწავლის შედეგად მიღებული გადაწყვეტილების სათანადო დასაბუთება. უზრუნველყოს სამედიცინო დეპარტამენტის სამედიცინო საქმეების რეგულების სამმართველოს მიერ სამედიცინო ხასიათის საჩივრების განხილვის დეტალური პროცედურის შემუშავება და აქ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს სამმართველო სამწუხარო დღემდე ასევე სამედიცინო ხასიათის მოთხოვნებზეც რეაგირებს, არადა ეს ამაზე რეაგირება შეუძლიათ სხვა სამმართველოებს და დამნიშვნელოვანია, რომ გაიმიჯნოს ეს უფლებამოსილება და ის იყოს უშუალოდ ორიენტირებული როგორც საჩივრების რეაგირებაზე, ასევე პროაქტიულ მონიტორინგზე. ანუ განხილვის შედეგებზე და შემდეგ ეს მნიშვნელოვანი კონდიციები, აქ გენერალურ ინსპექციასთან დაკავშირებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროაქტიულად სათანადო სიხშირით განახორციელოს მონიტორინგი სარჯელასრულების ყველა დაწესებულებაში. უნდა აღინიშნოს, რომ ასევე გვაქვს პარლამენტის მიმართ წინადადება და ამით მე დავასრულებ. შევიდეს ცვლილება პატიმრობის კოდექსის 98 მუხში, რათა ყველა პატიმარს ჰქონდეს შესაძლებლობა პირდაპირ მიმართოს სარჯელასრულებისა და პრობაციის მინისტრს ყოველგვარი ქვედა ინსტანციების გავლის მოთხოვნის გარეშე. პრაქტიკაში რეალურად მიმართავენ, ეს უნდა აღინიშნოს, მინისტრს, მაგრამ კანონმდებლობა ადგენს, ასე ვთქვათ, გარკვეულ იერარქიას, გარკვეულ ქვემდებარეობას და ამის ეს რეალურად უნდა გამოიყენოს პატიმარმა, ასე არის კანონმდებლობით დადგენილი. და მნიშვნელოვანია, რომ ეს შევიდეს შესაბამისულება ამ მუხში, რომ პირდაპირ შეეძლოს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირდაპირ შეეძლოს საჩივრით მიმართვა მინისტრისადმი. განხორციელდეს ცვლილება პატიმრობის კოდექსში და განისაზღვროს სარჯელასრულებისა და პრობაციის სამინისტროს ვალდებულება პატიმრებში უკმაყოფილების გამომწვევი მიზეზების იდენტიფიცირების მიზნით სათანადო პერიოდულობით განახორციელოს საჩივრების მოთხოვნების ანალიზი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამას კიდევ ერთხელ უსვამთ ხაზს. პატიმრობის კოდექსში განისაზღვროს სარჯელასრულებისა და პრობაციის სამინისტროს სამედიცინო დეპარტამენტის მიერ სამედიცინო ხასიათის საჩივრებზე განცხადებებზე განხილვის გონივრული ვადა, ასევე განხორციელდეს ცვლილება შესაბამის აკანონმდებლო აქტებში, რათა პატიმრობის კოდექსში დადგენილი უფლებების სავარაუდო დარღვევის თაობაზე სასამართლოს მიმართვის შემთხვევაში პატიმარი გათავისუფლდეს სახელმწიფო ბაჟის გადახდისაგან. შევეცადე ყოველ შემთხვევაში, ანუ მოკლედ მომეწოდებინა ეს ინფორმაცია, რაც არის ანგარიში. ანგარიში საკმაოდ ვრცელია, დეტალურია, შეგიძლიათ გაეცნოთ და იქ არის ყველა რეკომენდაცია, როგორც აღნიშნეთ, 50 რეკომენდაცია. იმეც ვიტოვებთ, რომ აღნიშნული რეკომენდაციების განხორციელება მოხდება სწრაფად. პირველში გაზიარებული იქნება და მოხდება სწრაფად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ალბათ იქნება გარკვეული კითხვები, კომენტარები, მაგრამ სანამ გადავიდოდეთ ამ ნაწილზე, ბატონ იაგო კაჭკაჭიშვილს მინდა ვთხოვო, მოკლედ, ასე ვთქვათ, წარმოადგინოს, თუ როგორ მუშაობდით, რას მუშაობდით და რა გავაკეთეთ. დაახლოებით 10 წუთი არის გათვალისწინებული. წმინდამდე. კი ბატონ. ამაზე ვისაუბრე ყველაფერზე თითქმის, მაგრამ ხან მოგესალმებით დიდი ბოდიში დაგვიანებისთვის, თბილისში არსებული საცობების გათვალისწინებით სრულად არაპროგნოზირებადია, როდის მიხვალ შეხვედრას. მოკლედ თქვენ მოისმინეთ კვლევის შედეგები, მე მოგახსენებთ სოციოლოგიური კვლევის მეთოდოლოგიის შესახებ, თუმცა უნდა გითხრათ, რომ სოციოლოგიური კვლევა იყო კვლევის ერთ-ერთი ნაწილი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, შეიძლება ითქვას, რომ ძირითადი ნაწილი,
კვლევა მოიცავდა სხვა მეთოდების გამოყენებასაც, ნუ მაგალითად აქ არის მოგახსენათ ალბათ ბატონმა ნიკამ რომ ძალიან აქტიურად გამოიყენა სახალხო დამცველმა ისეთი მეთოდი როგორიც არის ეგრეთ წოდებული desk research-ი ანუ სამაგიდე კვლევა, როდესაც მათ შეისწავლეს საჩივრები და მათზე რეაგირების პრაქტიკა. Მე მოგახსენებთ სოციოლოგიური კვლევის უშუალო სოციოლოგიური კვლევის მეთოდოლოგიის შესახებ. Მოკლედ კვლევის ობიექტი იყო პატიმრები, საჯელახსრულებით დაწესებულების პატიმრები. პატიმრებში იგულისხმება როგორც მსჯავრდებულები, ასევე ბრალდებულები. სულ 14 საჯელახსრულებით დაწესებულება დაიფარა. Კვლევის ტიპი გახლავთ, რაოდენობრივი კვლევა, ეს ნიშნავს, რომ მასობრივ გამოკითხვას ჰქონდა ადგილი, გამოკითხვის მეთოდი იყო პირისპირ ინტერვიუ, მას გამოკითხვა არ ჩატარებულა ანკეტირების მეთოდით, არ დარიგებულა კითხვარები პატიმრებისთვის და პატიმრებს თავად თვით ადმინისტრაციის წესით არ შეუსიათ კითხვარები, არამედ ინტერვიუერი მონაწილეობდა კითხვარის შევსების პროცესში. Ეს ინტერვიუერი იყო სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომელთა მიმართაც პატიმრებს ნდობის მაღალი ხარისხი გააჩნიათ. შესაბამისად, სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენლების, როგორც ინტერვიუერების მონაწილეობამ გამოკითხვის პროცესში კულტფელობის პროვოცირების თვალსაზრისით მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია. დარწმუნებული ვარ, რომ სხვა ორგანიზაციის, ჩვეულებრივი თქვა, ჩვენი ორგანიზაციის ინტერვიუერებს რომ მიიღოთ მათგან ინფორმაცია, გაცილებით უფრო დიდი იქნებოდა, შეუდარებლად უფრო დიდი იქნებოდა პასუხს არ გაცემის შემთხვევები. Маш, რაც შეეხება კვლევის ინსტრუმენტს, ეს იყო კითხვარი, სტანდარტიზებული, ფორმალიზებული კითხვარი, რომელიც ერთად შედგებოდა დახურული შეკითხებისაგან, თუმცა შეკითხების ნაწილი იყო ნახევრად დახურული, ანუ გარკვეულ შემთხვევებში პატიმრებს შეეძლოთ საკუთარი მოსაზრებები გამოეხატათ, გამოეთქვათ ამა თუ იმ დასმულ შეკითხვასთან დაკავშირებით. საკმაოდ დიდია დაფარვა კვლევის, როგორც გვეკითხარი, 14 საჯელახსრულებით დაწესებულებაში მოხდა გამოკითხვა, სულ გამოიკითხა დაახლოებით 2000 პატიმარი, უფრო ზუსტად 1957 პატიმარი. პატიმრების შერჩევა მოხდა ყველა წესის და სტანდარტის დაცვით, კერძოდ შერჩევის ის ტიპი, რომელიც გამოვიყენეთ, იყო სტრატიფიცირებული შერჩევა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ წინასწარ განსაზღვრეთ ის სტრატები პატიმართა ჯგუფში, რომელთა მიხედვითაც სურდა სანდო შედეგების მიღება მონაცემების ანალიზისას. ეს სტრატები მოიცავდა პატიმართა სქესს, შესაბამისად შერჩევაში გათვალისწინებული იქნა პატიმართა პროპორცია ან განაწილება სქესის მიხედვით. ეს სტრატები მოიცავდა საშელასრულებით დაწესებულების ტიპს, ჩვენ დავფარეთ როგორც ღია დაწესებულებები, ასევე დახურული დაწესებულებები და ასევე არასრულწლოვანთა საშელასრულებით დაწესებულებები. შესაბამისად, თითეული ამ ტიპის მიხედვით წარმოდგენილი სტრატები საშუალებას იძლევა სანდო დასკვნები გავაკეთოთ თითეული ქვეჯგუფის მასშტაბით. და მესამე, ეს იყო პატიმრობის სტატუსი. აქ ჩვენ გვყავს სამი ჯგუფი თუ ორი ჯგუფი, რაღაც რაღაც. ესენი არიან ბრალდებულები, ესენი არიან მსჯავრდებულები და ცალკე ჯგუფია არასრულწლოვანი პატიმრები. დიახ. და ეს სამი ჯგუფი ასევე ცალკე სტრატებად იყო წარმოდგენილი შერჩევაში და შესაბამისად მონაცემები შეიძლება ამ ჯგუფების, ამ ქვეჯგუფების ჭრილშიც დავითვალოთ. კიდე რა შეიძლება ითქვას
rășeil de bai, cu as metodologii și așa cep. Hop, s-a interesat rom. Cioen mi-i gret, mă pirat mai interesat de la scurile zâlii, dar informația s-veți nu bădi. Cioen mi-i gret informația interviurile bisegan, veli specific izdat, tavise probe bise așa cep, pe unde gătrat rom, camu pasuche bis. Sihșire, pati martam hridan, am pasul hebi sihșire, iho, sakmod mahali, mislim, sakmod interesi cehutan culevas, sahahodamcul is opisman, iho, hoela, zoma, imistuis rom, pati mreptan interviu, chatarebul iho, pirispir interviu, chatarebul iho, șuit gare moșida, rastavaria izolirebul sihceși, anu pati mar interviu sarid leoda. Arts chva patim rebis tandastrebit, arts mitupros, sađe la slulebit, da ce ulebis administracijis tana opnit, esik nebo da skotuheši dargova, intervju sa rebis, a sva misat maš intervjuri da respondenti irmen gancalke vebulni, iho a miše sad lebloba, da ora skrulema bloba, onda ga da uhadot sađe la slulebit, da ce ulebis administracija srom atasiti garemu uzrunu ves, Am avut și chatare bista, eșcola peri, aș sasketo tzadga, culevișe de gebis, da manace mi pisan dobas. Am avut și hamatlat, aș taburi, culevișe de gebi, șercevi 100 mile pe bis gatole sine bida, titeul ici gupistui, si se urogort, teli șercevi, șercevi 100 mile pe bis armat genilia, analiticul angareși. Moglet sandoba, culevișe de gebis magalia, indienat magalium, ciunșe gulia, sunt kice biti pormit, uva paragot, mirabulișe de gebis saimedo baze, mirabulișe de gebis obiectul baze. Ai se hosurat, mintea de metodologie standardă și revit metca, tu uit nevara mea și achit haupa suhet. Adlopt. Atidi matloba, atono iaco, prezentație este istat ca niciartul lovistuis. Mă picrop rom să cunosc detaliul atichot armat genelii, zogada tangarishi magram ratcom da ikneba kitrebi, ikneba comentarebi, da cu acțiun carco literos ore discusii stuis, mă minta natia ca citate sa hodam celis mod kiles ca dau ce sitwa romelic carut pe vam nazis. Dedi madloba, mogesalme bitcoelas. Როგორც უკვე პრეზენტაციისას გამოჩნდა, კვლევა არის საკმაოდ დეტალური, ძალიან მაღალი სიზუსტით არის წარმოდგენილი როგორც სოციალური კვლევის ნაწილი, ასევე სამართლებრივი ანალიზი და ვფიქრობთ, რომ სახალხო დამცველი მოწოდებულია იმისკენ, რომ ამ რეკომენდაციების შესრულებაზე ერთობლივად ვიმუშაოთ და ვფიქრობთ, ზოგადად ეს ხელ შეუწყობს საჯარო აღსრულების სისტემაში პატიმართა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებას. ყველას კარგად მოგვახსენება, რომ წამების და არაადამიანური მოპყრობის წინააღმდეგ ბრძოლის და მისი პრევენციის ერთ-ერთი მექანიზმი სწორედ ძალიან ეფექტური საჩივრების სისტემის არსებობა არის. Და როგორც უკვე აღნიშნა, ჩვენ ძალიან ახლო თანამშრომლობით გეგმავთ, რომ ამ რეკომენდაციების შესრულებაზე ერთობლივად ვიმუშაოთ სამინისტროსთან. Მე პირველ რიგში მინდა, რომ სიტყვა გადავცე სწორედ საჯარო აღსრულების და პრობაციის სამინისტრის მოადგილეს, ქალბატონ თამარ ხულორდავას. Დიდი მადლობა. პირველ მოადგილეს, კი ბატონო, შემესწორეთ. Ძალიან დიდი მადლობა. Როგორც ამ შესაძლებლობისთვის, რომ გამოვეხმაუროთ ამ კვლევას, ის საერთოდ ამ კვლევის ჩატარებისთვის, ჩვენთვის ძალიან საინტერესო და საყურადღებოა ეს ანგარიში, უკვე გავეცანით მას, ეხლა კიდევ ერთხელ გავეცანით და მომავალშიც აუცილებლად უფრო დეტალურად თქვენთან ერთად იმედი გვაქვს, რომ ბევრი რეკომენდაციაზე ვიმუშაოთ, რომელიც ანგარიში არის წარმოდგენილი. Არ ვისაუბრებ, აღარ ვისაუბრებ ზედმეტად იმ მნიშვნელობაზე, რაც აქვს რა თქმა უნდა, საჩივრების მექანიზმის ეფექტურობას და გამართულობას, ამაზე ბევრი ითქვა და ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სრული თანხვედრა არის ჩვენს პოზიციებში. Ჩვენს ამ დიდ ინტერესს ადასტურებს ის, რომ ასეთი დიდი შემადგენლობით ვართ დღეს წარმოდგენილი, ფაქტიურად ყველა დეპარტამენტი არის აქ და დიდი ინტერესი იყო ამ საკითხის მიმართ. Ჩემთვის ძალიან, ასე ვთქვათ, სასიხარულოა და მგონია, რომ თქვენ ძალიან გაგიხარდებათ, რომ ბევრი ის საკითხი, რომელიც ამ კვლევამ გამოკვეთა,
მათზე მუშაობა და ამ რეკომენდაციების გადაჭრის მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები უკვე არის გადადგმული და ეს ძალიან, ასე ვთქვათ, სასიხარულოა, რომ ამ მიმართულებით ჩვენც ვიფიქრეთ დამოუკიდებლად, აი კონკრეტულად რო ავიღოთ, მე შევეცდები, რომ ამ რეკომენდაციებს გავყვე. Თქვენ საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელია პატიმრები უკეთ იყვნენ ინფორმირებული იმ უფლებების შესახებ, რაც მათ აქვთ საქართველოს კანონმდებლობით მინიჭებული. Ჩვენ, რა თქმა უნდა, ამას სრულად ვიზიარებთ და ვეთანხმებით და გვიფიქრია იმაზე, თუ როგორ შეიძლება ამ საკითხის გამოსწორება. Კონკრეტული რეკომენდაცია ბროშურებთან დაკავშირებით, რასაც ასევე ვიზიარებ და ამასთან დაკავშირებით ჩვენ მომზადებულიც გვაქვს ეს საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ლიფლეტები, იქნება თუ ბროშურები, რომლის გაკეთებაც გვინდა და დარიგება ჩვენ სისტემაში მოხვედრილი, როგორც ბრალდებულებისთვის, ისე მსჯავრდებულებისთვის. ეს პროცესი ცოტა ადრე დაიწყო, მერე შეჩერდა გარკვეულწილად, იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ, სამინისტრო წელს გადიოდა ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, რეფორმის პროცესს, გარკვეული, ასე ვთქვათ, ცვლილებები თუნდაც საჩივრების მექანიზმთან დაკავშირებით და ვადებთან დაკავშირებითაც იყო და ამის გამო შეფერხდა ამ ბროშურების დაბეჭდვა და მასზე ხელმისაწვდომობა ამ დროისთვის ჯერ არ არის ნამდვილად, მაგრამ ტექსტი არსებობს, ჩვენ შეგვიძლია ეს ერთადაც გავიაროთ, თუ რამე კონკრეტული შენიშვნები გექნებათ ამასთან დაკავშირებით, ესეც შეგვიძლია რომ გავითვალისწინოთ და აუცილებლად, მოკლედ, გეგმაშია ამ საკითხის გადაწყვეტა. Გარდა ამისა, იყო რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ კარგია, რომ აღინიშნა, რომ სოციალური მუშაკი დაწესებულებაში მსჯავრდებულის თუ ბრალდებულის მოხვედრის დროს აცნობს მას მის უფლებებს. თუმცა, რა თქმა უნდა, ისიც ჩვენთვის სრულიად გასაგებია, რომ აი ამ მომენტში, როცა პირველი კონტაქტი ხდება, ასე ვთქვათ, დაწესებულებასთან, მართლაც ადამიანის, ასე ვთქვათ, ყურადღება შეიძლება გაფანტული იყოს და სხვა რაღაცების მიმართ იყოს, ასე ვთქვათ, მობილიზებული და არ მოხდეს ამ ინფორმაციის სრულად მიღება. ამიტომ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით ანგარიშს, როგორც გითხარით, გუშინ გავეცანი და გავიარეთ სამინისტროში. ვფიქრობთ, რომ ნამდვილად გასაზიარებელია რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მას შემდეგ, რაც ეს პირველი ადაპტაცია მოხდება მსჯავრდებულის დაწესებულებაში ან ბრალდებულის, სოციალური მუშაკი კიდევ ერთხელ სპეციალურად ამ მიზნით, რომ მას გააცნოს კიდევ ერთხელ უფლებები, და აუცილებლად მოხდეს ეს სოციალური მუშაკის მიერ. რაც შეეხება სოციალური მუშაკის როლის გაძლიერებას საჯარო აღსრულების დაწესებულებაში, ბუნებრივია, სრულიად გასაზიარებელია და ვიზიარებთ ამ რეკომენდაციას, ამ მიმართულებით ვმუშაობთ, თუმცა ეს არის პროცესი და არ არის ძალიან, ასე ვთქვათ, მარტივად განსახორციელებელი, მაგრამ თქვენი დახმარების იმედიც გვაქვს, ყველა სხვა პარტნიორის დახმარების იმედიც და სურვილი ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არის იმის, რომ ამ მიმართულებით ქმედითი ნაბიჯები იყოს გადადგმული, იმიტომ რომ ეს არის მომავალი და ამას ვხედავთ. ის რომ არ უნდა იყოს შესაძლებელი პატიმრების იდენტიფიცირება და ის რომ კონფიდენციალობა უნდა იყოს დაცული და თუ საჩივარი არის კონფიდენციალური, მან ეს როლი ბოლომდე უნდა შეასრულოს. რა თქმა უნდა, რა შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით ვთქვათ, ეს ასე უნდა იყოს. პრაქტიკაში ასეც, ანუ უბრალოდ სამართლებრივად ეს საკითხი მოწესრიგებულია, უბრალოდ პრაქტიკაში ნახეთ ამ კვლევის შედეგად, რომ არის გარკვეული საკითხები, რომლის გამოსწორებაც შესაძლებელია და შეგვიძლია ამაზეც ვიფიქროთ და გვიფიქრია ამაზეც, აი კონკრეტული რეკომენდაცია იყო მაგალითად, რომ ჩემთვის სიახლე იყო, რომ სოციალური მუშაკი ახდენს კონვერტის ნომრის და პატიმრის გვარის იდენტიფიცირებას ერთმანეთს გვერდზე. ეს, რა თქმა უნდა, სულად გამორიცხავს საჩივრის კონფიდენციალობას, თუმცა აქვე გეტყვით, რომ არავითარი, ასე ვთქვათ, არც ვალდებულება, არც დავალება, არც მითითება, რომ ეს გაკეთდეს ასეთი არ არსებობს, როგორც ჩანს, და გუშინვე სოციალურ სამსახურს მიეცა დავალება, რომ თუ კი ყველა შემთხვევაში ინფორმაცია მივიდეს ყველა დაწესებულებამდე, რომ ასეთი რამ არ მოხდეს. ხა, იქ ლაპარაკი უკაცრავად? ინერცია. არ ვიცი, ინერცია შეიძლება რა არის, იცით, კონვერტების და მიწოდებასთან დაკავშირებით შეიძლება რაღაც საკუთარი ინიციატივით აღრიცხავენ ამ კონვერტებს. არ ვიცი მიზეზი რა შეიძლება იყოს, შეიძლება ვიღაცის დავალება იყოს, შეიძლება ვიღაცას ჯეროდეს, რომ ეს ასე უნდა აკეთოს. Ну, в любом случае, мисткма გვინდა, რომ
ჩვენ გვესმის რომ ეს ასე არ უნდა იყოს და გუშინვე იყო ამაზე საუბარი და ვილაპარაკეთ რომ ეს საკითხი უნდა გადაიჭრას უსწრაფესად და ყველა დაწესებულებაში, ყველა სოციალურ ნაწილში, ყველა დაწესებულებაში უნდა მივიდეს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პრაქტიკა ასე აღარ უნდა გაგრძელდეს. ხა, ამასთან დაკავშირებით ეს შემიძლია გითხრათ. Ძალიან საყურადღებოა ჩემი აზრით ის, რომ ხელმისაწვდომობა მართლა ძალიან დიდია საჩივრების პროცედურაზე და ამას ხატყობს სტატისტიკა. Ჩვენ გვაქვს ეს სტატისტიკა, თქვენთვისაც ხელმისაწვდომი ალბათ ეს ინფორმაცია. Ეხლა მოვიკითხე ზუსტად ციფრები, რომ მეთქვა თქვენთვის, მაგრამ ძალიან შთამბეჭდავი ციფრებია და ამიტომ გაგიზიარებთ ციფრებს. Ეხლა ესე არ არის აქ საქმელი, როცა არ არის ციფრები დაწერილი, მოცემული, მაგრამ აი მოვითხოვ ყურადღებას. Აი კონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა 2011 წელს რო ავიღოთ, ეს იყო 73 კონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა. Არაკონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა იგივე 2011 წელს იყო 2256. ამის შემდეგ გვაქვს ესეთი ტენდენცია, ანუ 2012 წელსაც კონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა იყო ბევრად უფრო დაბალი, ან კერძოდ 319, ვიდრე არაკონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა, რომელიც იყო 1928. და შემდეგ გვაქვს ესეთი ტენდენცია, რომ 2014 და 15 წელს კონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა, აი გაცილებით უფრო მეტია ვიდრე არაკონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა. Ანუ კონფიდენციალური საჩივრების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით ესეც გარკვეულწილად მეტყველებს ჩემი აზრით. აი კონკრეტულად რო გითხრათ, 2014 წელს კონფიდენციალური საჩივარი ჰქონდა 3255 დაფიქსირდა, 2015 წელს ოქტომბრის მონაცემებით ეს არის 6981. მაშინ როცა 2015 წლის ოქტომბრის მონაცემებით არაკონფიდენციალური საჩივრების რაოდენობა არის 2527. ასე რომ ხელმისაწვდომობაზე როცა ვსაუბრობთ, ესეც გარკვეულწილად ასე ვთქვათ ინდიკატორია იმის, რომ ხელი მიუწვდებათ. თქვენმა კვლევამაც აჩვენა ფაქტიურად, რომ გამოკითხულთა 10%-ის 30%, კერძოდ თუ ავიღებთ ციფს, ეს იყო 1947 პატიმარი იყო გამოკითხული, აქედან 10% ამბობდა, რომ ქონია სურვილი, რომ საჩივარი შეეტანა, თუმცა არ შეუტანია საჩივარი, და ამ 10%-დან 30%, კერძოდ 58 ადამიანი გამოდის ხო, ამბობდა, რომ მას ჰქონდა, იმიტომ არ შეიტანა, რომ სავარაუდო რეპრესიების, ასე ვთქვათ, შიში ჰქონდა. ეს ძალიან სუბიექტური განცდაა, დამეთახმეთ, ჩემთვის ეს კარგი სიგნალია, რომ აი ასეთი მცირე არის დაუშვათ იმ ადამიანების რაოდენობა საჩელახსულების დაწესებულებაში, ვინც თავისი სუბიექტური განცდით, აი იმის შიშით, რომ ამას რამე რეპრესია მოყვება, ამაზე ამბობს საჩივრის შეტანაზე უარს. კარგი იქნება, რომ საერთოდ არ იყოს ასეთი, მაგრამ ნუ ეს ციფრი ძალიან საერთოდ ყველგან იქნება და ყოველთვის იქნება რაღაც რაოდენობა დაფიქსირებული. მოკლედ ესეც ძალიან ნიშანდობლივი იყო და ამიტომ მივაქცია ამასაც თქვენი ყურადღება. რაც შეეხება საჩივრის განხილვის ვადებს, საჩივრების განხილვის ვადები ჩვენ მოვაწესრიგეთ, მოგეხსენებათ და მაგრამ მართალი ვბრძანებით, რომ ეს ეხება პენიტენციურ დეპარტამენტს, საჩივრების განხილვის ვადების განსაზღვრა. სამედიცინო დეპარტამენტისთვის ესეთი ვადები არ არის კანონმდებლობით გაწერილი პატიმრობის კოდექსით, თუმცა ამაზეც ფიქრობთ და შეიძლება ამასთან დაკავშირებითაც მსჯელობა, იმიტომ რომ ბუნებრივია საჩივარზე რეაგირება აუცილებელია და რეაგირება აუცილებელია იყოს დროული, იმიტომ რომ დაგვიანებული რეაგირება დიდი არაფერი, ასე ვთქვათ, შედეგის მომტანია, მით უმეტეს თუ ის სამედიცინო ხასიათის ჩივილებს ეხება, რა თქმა უნდა, მასზე სწრაფი რეაგირება იქნება აუცილებელი. გამახვილდა ყურადღება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს საჩივრების ანალიზი უნდა მოხდეს. ხდებოდა ეს ადრე, ნუ როგორ ხდებოდა სიმართლე გითხრა არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვალდებულების სახით ეს არსებობდა, როგორც ნიკამაც ისაუბრა ამასთან დაკავშირებით. და მე ეს უკვე აღარდევს, ასე ვთქვათ, კოდექსში ესეც ასეა, ნამდვილად მართალია. თუმცა უკვე ოქტომბრის თვიდან ჩვენ ვახდენთ არაკონფიდენციალური საჩივრების ასე ვთქვათ ანალიზს ამ კუთხით და კლასიფიკაციას იმისთვის, რომ ჩვენ მოგვეცეს საშუალება, რომ სწორად გამოვკვეთოთ ტენდენციები და პრობლემები, რომლებიც არსებობს საჩელახსულების დაწესებულებაში. ეს დაწყებულია უკვე და ნოემბრის ბოლოს პირველი ასეთი შედეგები ჩვენ გვექნება. ძალიან მიხარია, რომ კუთხით ჩვენ რაღაცა უკვე გაკეთებული გვაქვს და შეგვიძლია ეს გითხრათ. ამასთან ერთად
nu s-a chivris, generalul inspecției s-a chitat dacă aușire viti curat greba gama huile buli, generalul inspecției asta în generalul inspecției spargleps și șeikne samida mugi de beli samartuelo, maciori se erterti, es reforma mugi se nebat cioni sistemuri reforma zalie na halia se odcuat productia, augusto și facte urat dasul da sa ministros partomaș tabiani se tia instituțiuri reforma, dar ori de am reformi spargleps și șeikne. Sistemuri monitoringi samartuelo generalului inspecției sistemul și departe. Misi danișnu le văd ore de sicne baro, i-o spro proactivului, dar sa ce urebze reagire, iar mohti ne-o sa anamed, rogurt cu engurce audiția, rogurt sa încule vameți cam cu etada nica mi sa obra, sistemuri harveze bis cam oblenaze, i-o smisi urat greba proactivul admimartului, ore de amis mihte vaguinda. Amis twist concretul în abijebi, aris cu egadat gmuli, ședegeb de gersota na drevia sau bari, ma gram didi medicoc, ședegeb și acotriz rozruța aseti, ca în hlua guec neba, cu concretul în ședegebit, ședegebitom, outget, s-a zugat de obicinașe. Asta e gen inspecția și arsebob cu ec ide ori damu, ide beli samartuelo, ertertimat gani aris concretul ad disciplinuri devni samartuelo, meore aris atim rebisuple obis darboeze orientire buli asetcat salke samartuelo, am așezat am instituții urma reformam, da, i-am asetcat danat ilebam concretul ad funcție bis, unde am obțesim și așezat leblobaro gen inspecții. Mușaobași arsebuli harveze birat sam colegam gamukweta, ihos droulat gadeceri. Radkma unda metodologia asta gamut, dacă aușire bit gamut cum ușenișne psa cuiziere, tu ki aseti arsebobs, da albat arsebobs, practica și raham colegam eșede ghiacona, deci un esaris se tot mudmi mușaobas moit hos, da amim artule bit. Aris veuri gasta catebeli, rogot trainingis, momzade biscuit critise, radkma unda. Ragat să facă practici și analizist, reagirea biscuitului. Am imertul la bit, mușa obas, calogrzele. Sule si omgo nirisit kmatmin, da, amet abzi am culeva standa ca și rebit, ide vertical, visargeble, v-am șemtrovit, da, get uit madloba, sahal hodam solis sam sahursi, mistuistrom, aseti sa interesu culeva dadet. Imediat cam odcom de surul srovitanam șomlept, imimertul evitram, hoela is sakit hiromelit sam coleviše de kad cam oigueta, ihos, hoela am sakit se ihos satanadoria girebata, concretul e să odcot, tkwentuisat smisaga bide, tkwentuisat smisaga bide, ședegebi ihos dadebuli, didi medloba. Ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, ძალიან კარგი არის რომ სამინისტროს უკვე აქვს დაწყებული მუშაობა არაერთი მიმართულებით და ვფიქრობთ რომ ძალიან იმედია რომ წარმატებულად დასრულდება ეს რეფორმები რასაც გეგმავთ სამინისტროში ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ პატიმრებში გაიზარდოს ნდობა ამ საჩივრების სისტემის მიმართ და ეს იყოს ეს ვთქვათ შედეგზე და ეფექტზე ორიენტირებული საჩივრების მექანიზმი და სისტემა ძალიან კარგი იქნება ახლა გთხოვთ ვისაც გსურთ კომენტარების მოსაზრებების გამოთქმა ან შეკითხვები თუ გაქვთ და ასევე გთხოვთ რომ წარმოადგინოთ თავი გამოსვლის წინ. Დიდი მადლობა, ერთი პატარა კომენტარი ქალბატონ თამარის გამოსვლასთან დაკავშირებით. ჯერთი მინდა ესეთი სასიამოვნო გაკვირვება გამოვხატო, რა ვიცი, რამდენ პრეზენტაციაზე არ მივლია და ჯერ არ მახსოვს შემთხვევა, რომ სამინისტროს წარმომადგენელი მოსული იყოს, ისე რომ კვლევის შედეგებს ყოფილიყოს გაცნობილი და ამაზე მოეხდინეს რეფლექსია. ეგეთი რაღაც არ მახსოვს მე, თქვენ თუ გახსოვთ, კი ბატონო შემახსენებთ მაშინ. ეს არის ძალიან სასიამოვნო რამ, ეს აუცილებლად უნდა აღნიშნო, როდესაც წაკითხულია კვლევა, გააზრებულია ეს კვლევა, არის ამ კვლევაზე პასუხები. Ნდობა აქვს კვლევის შედეგებს გამოცხადებული და მზაობა აქვს ამ შედეგების მიხედვით პრაქტიკის ტრანსფორმაციის შეცვლის თუ გამოსწორების. ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს, დიდი მადლობა ამისთვის. აქ პრეზენტაციის დროს ერთი ლაფსუსი იყო მნიშვნელოვანი დაშვებული და ამის შესახებ აუცილებლად უნდა ითქვას. Კვლევა ეხებოდა 2012 წლის შემდეგ შეტანილ საჩივრებს, საჩივრების პრაქტიკის შესწავლას. Ბოლო ორი წლის განმავლობაში შეტანილ საჩივრებზე ელაპარაკა. Ამიტომ, როდესაც იქ საკითხი დგას, რა იყო თქვენი საჩივრის საგანი, ანუ რა საკითხზე შეიტანეთ საჩივარი, ამ საგნებში, ამ თემებში,
răsăcit xezet moxta să aici bicișteană colav figuri reps, zâme bicișteană aradamianuri măcolo bicișpactebi. Răsăcit rolul este că avutare bine orietă stormet slânde, bicișpactebi romeli zahatar modgenilie, șintxoi romeli zahatar modgenilie, tertmeti procenti dahlo titeuli, se gîți zâme bade aradamianuri măcolo ba tertmeti procenti, cum te sar dahlat. Ეს არის შემთხვევების, ანუ кейსების რაოდენობა და არა რესპონდენტების რაოდენობა, ამას ხაზი უნდა გაუსვათ აუცილებლად. იქნებოდა გაცილებით დიდი, ეხლა შეუდარებლად შემცირებულია, რაც ესე იგი უთუოდ პოზიტიური პრაქტიკაა, მაგრამ აიც არსებობს, არ შეიძლება ამის უარყოფა. Amas tavat patim rebiagia rebenda, amasat unu miakcija saministrom kuratoreba, ჩემი აზრით, რომ ამ ტიპის საჩივრები იწერება. Da, kide erti, საჩივრებზე რეაგირების, პოზიტიური რეაგირების, პრობლემის გადაწყვეტის თვალსაზრისით, მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია, ამასაც უნდა კვლევა, რატო ასე, და თუ პატიმრებისკენ გადავდგამთ ნაბიჯს, მათი სამართლიანი საჩივრების დაკმაყოფილების თვალსაზრისით, ეს ზოგად ვითარებას ამ სისტემაში რასაკვირველი უფრო გააჯანსაღებს. Დიდი მადლობა. Nicăsăt sunt da, mă te bazali în mocletul și le bădeșem de gata, uite-te. Ac, e o să obare, e represie, e tana ca și rebit, tweet canstarom, cautul de bodam, domnul meu, pasajul a slujit să ulei, și ac, am culeva și țari, s-ar nici nu li da, sam suharo, ca molena, dar s-o gata, uite-te, ho, e tirti patim, mă rog, mă liți, am obdarul, s-ar asta, nu copis, scoar cu ligahta, dar și am cum și pe mohta, mistina, de bral de bist, ardgena, am atalian, sudi, efecte, e cneva, es. Îmi spun de cum așteptați culeva chatarda, da, ar fi ჩვენი ასე თქვა შეფასებით შეიძლება, ანუ სახალხო დამცველობა ძალიან კაფიო განცხადება გააკეთა, რომ ამას ექნება ნეგატიური ეფექტი ზუსტად აი ამ საჩივრების წარდგენაზე, ამ მიმართულებით და ეს მართალია თქვენ კომპეტენციას ნაკლებად, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ესეთი ფაქტები ზოგადად არის მიუღებელი. Da, mi-am spus că e trebuie, dacă am dat un gamut zi, asta n-ar se vopsi, real o drogușe i sau les, mi-am dat data stulbero, am dat dar când dat ghi, doar că teleteme bi, cu camere pe nacau și e ulea să șemdec. Uite, mi-am spus că lovă nieda, imediat cu oxurom, asta e fapt de biaric neba, da, e sari, ua copit galuna sa mă ahte în sam procese. Mă duc panica, e hăcat de a uite ce e trebuie să comentare pe etapse, da, că trebuie să ducă. Batonica, ha. Adult, ca ați care și uli, uzene să se mătlus, ta uște mari biuros consultante. Zalian s-a interesat prezentația, zalian peuri informații, zalian peuri, zalian didia informații ului, tu ați zisit. Nemec ne voda șechit hua, u profesor a cei leva, musa zrebați. Rombe se igi, საჩივრების რაოდენობაზე ალბათ გავლენას ახდენს ძალიან დიდ გავლენას ახდენს მისი კონფიდენციალობა და ასევე ძალიან დიდ გავლენას ახდენს რეაგირების ეფექტურობა საჩივარზე. Თუ საჩივარი კონფიდენციალური არ დარჩა, რასაკვირველია, ეს დიდი შემაკავებელი ფაქტორი იქნება. Მეორე ეს ერთი, მეორე მხრივ, თუ საჩივარი უფრო პირიქით შემოუტრიალ და მომჩივანს მდგომარეობის გაუარესების კუთხით, ეს ძალიან დიდი შემაკავებელი იქნება. Anu, მე მინდა ვთქვა, რომ ეს ორი ფაქტორი შეიძლება ისეთ გავლენას მე ხა ვარაუდობ, შეიძლება ისეთ გავლენას ახდენდეს საჩივრების რაოდენობაზე, რაც შეიძლება ამ კვლევაში არც ჩანდეს. ისეთი ასე ვთქვათ რეალური კუთხით. Ამიტომ მე მინდოდა მეკითხა ესეთ შეკითხვა დამესვა კონფიდენციალობასთან დაკავშირებით. Ესე იგი, საჩივარი, როდესაც მიდის ზემდგომ ორგანოში დაუშვოთ. Ან ინსპექტორი შემდგომ რამდენი რა ალბათობა არსებობს იმისა, რომ ესე ვთქვათ, საერთოდ უცნობი დარჩეს საჩივრის ავტორი იმ კონკრეტული პატიმრის ზედამხედველისთვის. Ანუ რა ალბათობა არის იმისა, რომ იმ კონკრეტული პატიმრის ზედამხედველი, ვინც არის, შეიტყობს ამ საჩივრის შესახებ, ეს ერთი. Da, რა ალბათობა არის, რომ ვერ შეიტყობს ამ საჩივრის შესახებ, ეს მეორე. Მე მგონია, რომ თემას ალბათ თემასაც გააჩნია. Თუ ის უჩივის ზედამხედველის მხრიდან არასათანადო მოპყრობას, ალბათ მაინც შეიტყობს საჩივრის შესახებ. Მაგრამ აქ ალბათ სენსიტიური დამოკიდებულება იქნება ძალიან, ანუ აქ ალბათ დამოკიდებულება უნდა იყოს ძალიან სენსიტიური. ვინაიდან
ესე იგი მეტნაკლებად საჩივარი ესა პატიმარი დამოკიდებულია ზედამხედველზე, დამოკიდებულია ზედამხედველზე და ეს ალბათ ძალიან ბევრი ასპექტით არის დამოკიდებული, არამხოლოდ მოპყრობის, არამედ ყვების და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ზედამხედველს შეუძლია ნებისმიერ შემთხვევაში გაუუარესოს პატიმარს მდგომარეობა. ლეგიტიმური მეთოდებით, ლეგიტიმური მეთოდებით, რომელიც არ იქნება უკანონო, პატიმარს მდგომარეობა გაუუარესოს. ან ყოველ შემთხვევაში რაღაც შეღავათი, რომელსაც აძლევს და იმ შეღავათს აღარ მიცემს. შესაბამისად, აი ეს მომენტი ჩვენთვის არის ძალიან საინტერესო, რომ რა შემთხვევებში შეიძლება ეს საჩივარი დარჩეს ესე ვთქვათ კონფიდენციალური ზედამხედველისგან და რა შემთხვევაში შეიძლება შეიტყოს ზედამხედველმა. ეს ერთი და მეორე საკითხი იყო ესე ვთქვათ ანონიმურობას, ანონიმური საჩივრების საკითხი როგორ არის? რეალურად არსებობს თუ არა ანონიმური საჩივრები? ეს არ ვიცი. და ბოლოს რეაგირება, რასაკვირველია. რეაგირებაც რასაკვირველია გავლენას ახდენს რაოდენობაზე. თუ საჩივრებს რეაგირება არ მოყვება და იქნება შაბლონური და სტანდარტული პასუხი, შესაბამისად მოიკლებს საჩივრების რაოდენობაც, იმიტომ რომ აზრი არ აქვს საჩივრის დაწერას, რომელსაც რეაგირება არ მოყვება. ამიტომ მე ვფიქრობ საჩივრების რაოდენობა მნიშვნელოვანია და საჩივრების დაკვირვება მნიშვნელოვანი, მაგრამ აი ეს ფაქტორები, რომლებიც შესაძლებლობას გვაძლევენ, რომ პატიმრებისგან თავისუფალი რეჟიმში იყოს კომუნიკაცია, ეს აუცილებლად უნდა გაიხსნას ყველანაირ მეთოდებით, იმიტომ რომ თავისუფალი რეჟიმი მოგცევს საშუალებას, რომ თქვენ გაიგოთ საშილახსვლების და ადმინისტრაციამ გაიგოს პრობლემების შესახებ. თუ თავისუფალი რეჟიმი არ იყო, ადმინისტრაცია პრობლემების შესახებ ვერ გაიგებს უბრალოდ, იმიტომ რომ პატიმრები ვერ იტყვიან ამ პრობლემების შესახებ. ამიტომ აი ეს ამ მომენტებზე მინდოდა მადლობთ. დიდი მადლობა. რამდენიმე გამომსვლელი ესე ვთქვათ კითხვა და კომენტარი მოვისმინეთ მაშინ და ჯობია ამ შემდგომ რამდენიმეს ერთდროულად უპასუხონ. კი ბატონო ეკა. მოგესალმებით ყველას, ეკა ხუციშვილი, სახელდამცველის აპარატი. ძალიან დიდი მადლობა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ჩატარებული სერვისეული კვლევისთვის. მე მინდა ერთ საკითხზე გავამახვილო ყურადღება და დაგისვათ შეკითხვა. ჩვენთვის ალბათ ცნობილი არის, რომ სამწუხარო დღესდღეობით პენიტენციურ სისტემაში ყოფს ისეთი პატიმრები, რომლებიც ანუ გარკვეული წლების შედეგად დამკვიდრებული სუბკულტურის შედეგად არიან სტიგმატიზებული პატიმრები და სტიგმას განიცდიან სხვა პატიმრებისგან და შესაბამისად მათი ინტეგრაცია არ ხდება სათანადოდ. თქვენი კვლევის ფარგლებში ქონია თუ არა შეხება ამ ტიპის პატიმრებთან, ანუ ჩაატარეთ თუ არა გამოკითხვა ამ ტიპის პატიმრებთან და თუ კი, მაშინ რა ტიპის, ანუ რა დამოკიდებულება აქვთ ამ პატიმრებს საჩივრებთან, მაგალითად საჩივრის წარდგენასთან დაკავშირებით და რა მოლოდინები აქვთ საჩივრის რეაგირებასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ეკა. სხვა შეკითხვები ან კომენტარები თუ გაქვთ? მოგესალმებით, ნინო გობროინძე, ევროპის საბჭოს ოფისი საქართველოში. პირველ რიგში შეუერთდები მეც მადლობებს და მადლობას გადაგიხდით ამ საინტერესო კვლევისთვის და შედეგებისთვის. მისასალმებელია, რომ ეს თემა კვლავ წამოიწია და ასევე მისასალმებელია, რომ სამინისტრო უკვე მუშაობს გარკვეულ რეკომენდაციების შესრულებაზე. რამდენიმე რეკომენდაციის შესრულებაში ჩვენც ვართ გარკვეულწილად ჩართული ევროკავშირის და ევროსაბჭოს ერთობლივი პროექტის ფარგლებში. უბრალოდ მოკლედ ვიტყვი, რომ იგივე გენერალური ინსპექციის რეფორმასთან დაკავშირებით ევროპის საბჭოს ექსპერტების რეკომენდაციაც არსებობდა, ის რომ დუპლიკაცია ხდებოდა მონიტორინგის ფუნქციის, გენინსპექციასა და მონიტორინგის სამმართველოს შორის და საჭირო იყო ცენტრალიზება. ამასთან დაკავშირებით არსებობდა რეკომენდაცია და ძალიან მისასალმებელია, რომ ამ რეკომენდაციის გათვალისწინება მოხდა. ასევე სტრუქტურასთან დაკავშირებითაც, რომ საჭირო იყო გარკვეული სამმართველოების შექმნა, სპეციალური სამმართველოს შექმნა, რომელიც სისტემატურ რეაგირებას მოახდენდა და მონიტორინგს და არა მხოლოდ ინდივიდუალური საჩივრების რეაგირებაზე იქნებოდა კონცენტრირებული. ეს რეკომენდაციაც გათვალისწინებული იქნა, თუმცა რა თქმა უნდა, ეხა ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკაში როგორ მოხდება მონიტორინგის განხორციელება და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სამართლოს და მონიტორინგის შესაბამისი უნარებით აღჭურვა, ვინაიდან ეს არის ახალი ამ სისტემისთვის და ჩვენ კვლავ გამოვდგავთ საწყობნას დახმარების აღმოსაჩენად, რომელიც საჭირო იქნება ამ პროცესის სრულყოფისთვის. რაც შეეხება სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სამმართველოს, მე გავიზიარებ
იმას, რომ ძალიან მისასალმებელია, როდესაც ესე კრიტიკულად და რეალურად ხდება პრობლემების შეფასება თავად სამართველოს მიერ და შემდეგ რეკომენდაციების შესრულება და იმედი მაქვს ამ რეკომენდაციების შესრულებაც პრაქტიკაში სახეზე იქნება. ამ მხრივაც გარკვეული მონიტორინგის მეთოდოლოგიის კუთხითაც ჩვენი პროექტი მუშაობს, რომ დაეხმაროს რეგულირების სამართველოს. Და შედეგებსაც ალბათ ნახავთ მომავალში ეს ყველაფერი როგორ იმუშავებს. ერთი კითხვა მექნება საჩივრების რეაგირებასთან დაკავშირებით. დავით ახმოვი ბატონ კახას, რომ რეაგირება ძალიან მნიშვნელოვანია და სხვა ყველაფერი ალბათ აზრს დაკარგავს თუ პატიმები დაინახავენ, რომ რეაგირებას ადგილი არ აქვს. ნიკა აღნიშნა, რომ გამოიკვეთა შაბლონური პასუხები. აი ამის გარდა ასევე ის, რომ ყისიერად შეიძლება რაღაც პასუხი მიეცეს პატიმარს, მაგრამ შემდეგ გადაწყვეტლებას აგვიანდება და ასე შემდეგ. შინაარსობრივად რამე სხვა ტენდენციები ხო არ გამოკვეთილა რეაგირების კუთხით, გარდა იმისა, რომ პასუხები არის შაბლონური. მესმის ეს, რომ პატიმრების გამოკითხვის შედეგად შეიძლება არ გამოკვეთილიყო, მაგრამ თქვენ შეისწავლეთ რიგი საქმეები, როგორც მივხვდი, და შეიძლება რაღაც სხვა პრობლემებიც გამოიკვეთა, რომელიც სავარაუდოდ კვლევაში არის აღწერილი. და ბოლოს, როგორც იცით, ეხლა მიმდინარეობს ადამიანის უფლებათა სამოქმედო გეგმის შემუშავება. პირველი, ეს თქვა, დრაფტი უკვე მომზადებულია და დაცირკულირებული. ერთ-ერთი საკითხი არის სწორედ საჩივრების განხილვის მექანიზმი და მე იმეც ვიტოვებ, რომ ამ კვლევის შედეგების გათვალისწინებით მოხდება ფორმულირების და ინდიკატორების გადახედვა. დიდი მადლობა. Დიდი მადლობა ნინო, მე მგონი ხო უპასუხოთ ამ შეკითხვებს და შემდგომ თუ იქნება კიდე შეკითხვები ან კომენტარები, კიდევ ერთხელ მოგცემ შესაძლებლობას ამისთვის. Да, ნიკა, მე მგონი თუ როგორ ხდება. Ესე იგი, პირველი საკითხი, რომელიც გამოიკვეთა პირველი გამოსვლის მხრიდან, ეს იყო კონფიდენციალურად ახნით შეიძლება დარჩეს საჩივარი და აი ეს უდაბრაზეც საუბრობდით რეპრესიების ასეწოვლის და ასე შემდეგ, ან თუნდაც სამართლებრივი ფორმით აბსოლუტურად დაგეთანხმებით აქვს ადმინისტრაციას ამის შესაძლებლობა, რომ სრულად კანონიერი ზომები გამოიყენოს. ერთი შეხედვით ფორმალურად, თუმცა მეორე მხრივ ეს იყოს მიმართული, თუნდაც შედეგი იყოს იმისი პირდაპირ კავშირში იყოს საჩივრის წარდგენასთან. თუმცა აქ ერთი რაღაც უნდა აღნიშნოთ, კვლევის დროს კითხვა ეს წარმოგიდგინეთ კიდევაც, აი იყო დასმული, რომ და უბრალოდ პასუხი იყო ერთ-ერთი ასეთი, რომ საჩივრის შეტანა, ანუ მათ ვინც არ შეიტანეს საჩივარი, რა გახდა ამის მიზეზი, ერთ-ერთი საკითხი იყო, რომ ეს ნაბიჯი გაართულებდა მათ მდგომარეობას. პრეზენტაციის დროს არ გვიხსენებია, თუმცა ეს სპეციფიკა განსაკუთრებით მაღალი იყო ესეთი მაჩვენებელი, მაგალითად არასრულწლოვანთა დაწესებულებაში და პრინციპში მათ საერთოდ არ შეაქვთ. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ნაკლებად იყენებენ, ან პრაქტიკულად არ იყენებენ შეიძლება ითქვას ამ მექანიზმს. ხო, რაც შეიძლება იმას თუ რამდენი ხანი შეიძლება დარჩეს მაგალითად გენინსპექციის შემთხვევაში. ყველა შორის ეს ძალიან საინტერესო თემაა. ჩვენ ნემ როგორც მოგახსენეთ, ეს მეთოდოლოგია როგორ ხდება რეალურად მისვლა და კითხვა, რომ თქვათ აი ამ პატიმრის მიმართ ამა და ამ დღეს ამა და აი ამ ვითარებაში მოხდა თუ არა, ანუ მინიშნებელი კითხვა ერთგვარად, როგორ მოხდა, ქონდა თუ არა ადგილი ამ ხმედებას, რა თქმა უნდა ეს პასუხი იღებენ, ეს რა თქმა უნდა მაგერი პრაქტიკაა და ამ დროს რა თქმა უნდა ცნობილი ხდება. მაგრამ ეხლა მეორე მხრივ ვიფიქროთ, როგორ შეიძლება გამოვიკვლიოთ, ან რა ეტაპამდე, ალბათ ასე უფრო და უნდა დავსვათ კითხვა, რა ეტაპამდე უნდა იყოს საჩივარი, ვთქვათ, კონფიდენციალური და ის ვინაობა პირის, ანუ აქ იდენტიფიცირებაზე საუბარია, კონფიდენციალობა ამ შემთხვევაში თვითონ შინა არს ეხება და უფრო საუბარია, რომ პირი არ იყოს იდენტიფიცირებული, როცა საჩივრის შემტანი. გარკვეულ პერიოდში, რა თქმა უნდა, და კრიტიკულია და მნიშვნელოვანია, სანამ გენერალური ინსპექცია განახორციელებს რეაგირებას, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც კი განახორციელებს რეაგირებას გენერალური ინსპექცია, მოხდეს მიყოლა შემდგომში, ანუ რა შედეგები მოყვება, ხო არ მოხდება, და აქ ზუსტად აი არის საუბარი ჩვენ ანგარიში და რეკომენდაციაც არის შესაბამისი, რომ თუ ასეთი შემთხვევა დაფიქსირდება, რა თქმა უნდა პრიორიტეტულად უნდა შეისწავლოს. თუ პატიმარი იტყვის და აქ რა თქმა უნდა ეს რესურს მოითხოვს, მაგრამ ჩვენს გვაქვს იგივენაირად იგივე ესე ვთქვათ ვალდებულება, როდესაც მაგალითად სისხლის სამართლის მართლმსაჯულების დეპარტამენტი მუშაობს კონკრეტულ საქმეებზე, არასათანადო ის კარ მიდის ერთხელ ჩამოართმევს და ამის შემდეგ არ მიდის. ის რა თქმა უნდა პერიოდულად მიდის და ცდილობს მიხვეს თუ რა ხდება მის გარშემო, ხო არა აქვს რამეზე წვლას ადგილი. ანუ ეს უნდა გახდეს ავტომატურად პრიორიტეტი, ეს პატიმარი ამ შემთხვევაში ყურადღების ცენტრში უნდა მოექცეს. გარკვეული პერიოდით, რა თქმა უნდა, რაც იმ კონკრეტული გარემოების გათვალისწინებით იქნება მიზანშეწონილად მიჩნეული და რა თქმა უნდა რეაგირება თუ სამართლიანი იქნება და თუ იმის მოლოდინი, რომ გენერალური ინსპექცია
საკმარისად მკაცრად დასჯის დარღვევის დადგენის შემთხვევაში, ეს იქნება უკვე იმის ისეთი ეფექტის მომცემი, რომ მის წინააღმდეგ, ანუ იმ პირის მიმართ, ვინც საჩივარი წარადგინა, მის მიმართ არ მოხდეს შემდგომი რეპრესიები. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ერთმანეთთან არის მასში და ის, რომ ვთქვათ, რომ საერთოდ ბოლომდე მოხდეს პირის ვინაობის, ასე ვთქვათ, არ გამხელა, ალბათ ეს ვერ მოხერხდება. თუმცა აი, რაც შეეხება ანონიმურ საჩივრებს, ესეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ინფორმაცია, რომელიც მიიღო გენერალურმა ინსპექციამ რაღაცა გზით, შეიძლება ეს უკაცრავად და ცუდი იმისთვის, აი, ფურცლის ნაგლიჯი შეიძლება ეწეროს რაღაცა, მაგრამ არ ვიცი რამდენად მზად არის გენერალური ინსპექცია და რამდენად მათ მეთოდოლოგიაში არის ეს ან რაღაცნაირად ვთქვათ, რაღაცა მიიღო ინფორმაცია, არ არის სახელი და გვარი მიწერილი, მაგრამ საკმაოდ საყურადღებოა და შეიძლება ითქვას, რომ რაღაც შეიძლება ამას საფუძველი ჰქონდეს. არ იყოს რაღაცა მთლად არარეალური ისტორია. ამაზე მოახდენს თუ არ აგებს, ალბათ ამას გენერალურმა ინსპექციამ უნდა გასცეს პასუხი და რაც შეეხება კიდე კონფიდენციალობას, აქ უნდა მიუბრუნდე ამ საკითხს. აქ იყო გენერალურ ინსპექციასთან ერთი პრობლემა იყო კიდევ, არაცნობენ რეაგირების შედეგებს პატიმრებს, ჩვენ ამაზე წერილიც კი მივწერეთ და პასუხი იყო შემდეგნაირი: არ ვაცნობთ იმდენად, რამდენადაც გვინდა, რომ თუ პატიმარი კონკრეტულად არ მიუთითებს თავის წერილში, რომ მაცნობეთ შედეგები, მათ ჩვენ არ ვაცნობთ შედეგებს, ანუ რა რეაგირება მოყვა საჩივარს. ანუ საჩივარი არის ინდივიდუალური. მე მესმის, თუ ეს იქნება რაღაცა სისტემურ საკითხზე საჩივარი, შეიძლება ვთქვათ, მას არ კონდეს ინტერესი, რომ არა, ატყვარ უნდა კონდეს, მაგრამ აი ინდივიდუალურად მას და ის ზოგად რეაგირებას ელოდებოდეს, მაგრამ ინდივიდუალურია თავისი არსით ეს საჩივრები ძირითადად და ამ საჩივარზე რეაგირების შედეგები რატო არ უნდა ინტერესებდეს ან რატო არ უნდა ეცნობოს, რატო არ არის ეს ლეგიტიმური ინტერესი, რა თქმა უნდა არსებობს ეს ინტერესი. დასაბუთება იყო ის, რომ ის, ნუ, ძალიან საფუძვი საკითხია და იმიტომ რომ არ მოხდეს რაღაცა კონფიდენციალობის დარღვევა, იდენტიფიცირება, რაღაც და ასე შემდეგ, ერთგვარად თითქოს ეს არის ეს ანონიმ, აი როგორც ვთქვა, ანუ რომ დარჩეს ეს ადამიანი ანონიმად, მაგრამ ჩვენი შეფასებით ეს არ არის სწორი პრაქტიკა, ვინაიდან ეს არის ძალიან ინდივიდუალური ხასიათის საჩივრები და რა თქმა უნდა, ასე შემთხვევაში მას სურს, რომ მიიღოს უკუგება გენერალური ინსპექციისგან. რა ეს რაც შეიძლება, უკაცრავად ანონიმურობა დღეს შესაძლებელი არის თუ არა დღეს სისტემა? მე ამაზე მე ვსვამ კითხოს, ანუ არ არა, რეალურად იდეაში შეიძლება, ხო? შეიძლება არსებობს უკაცრავად ბოდიშს ვხდი რაღაც ამ კონფიდენციალური საჩივრის ფორმის გამოყენების დროს არაფერი არ უკრძალავს მსჯავრდებულს თუ ბრალდებულს, ვინც ამ ფორმას იყენებს და კონვერტს, რომ იქ არ მიუთითოს თავისი, ასე ვთქვათ, პირადი მონაცემები. თუმცა მე ხა ძირხანი არ არის, რაც სამინისტროში ვარ, მაგრამ არც ერთი მსგავსი საჩივარი არ მინახავს, ანუ კონფიდენციალური საჩივარი, რომ მოსულიყოს ვინაობის გარეშე, ესეთი ფაქტი მე არ მინახავს და აგერ მოვიკითხე და არც არ ყოფილა ესეთი პრაქტიკა აქამდე. თუმცა არაფერი არ კრძალავს ასეთი საჩი, არ ზღუდავს ასეთი საჩივრის წარმოდგენას. მაგრამ ვინაიდან საჩივარში კონკრეტულ გარემოებებს მიუთითებენ და ძალიან ინდივიდუალ თვითონ ითხო, ანუ ამ იმ საჩივრების შინაარსიდან თუ გამოვალთ, რაც მე წამიკითხავს, იქ მნიშვნელოვანია, რომ იმას, ვისაც მიმართავენ, კონდეს ინფორმაცია თუ კონკრეტულად ვინ მიმართავს, რომ მის მიმართ იყოს რაღაცა ზომები მიღებული, თქვათ იგივე თუ ჩივის რაღაც პირობებთან დაკავშირებით, თუ პირობით ვადამდე გათავისუფლების საკითხის განხილვასთან დაკავშირებით, თუ სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით, მის ინტერესებშიც არის, რომ მან საკუთარი თავის იდენტიფიცირება მოახდინოს. ძირითადად ასეთი ტიპის საჩივრები გვხვდება. თუმცა, როგორც გითხარი, არ ზღუდავს არაფერი, რომ ანონიმური დარჩეს. ანუ უბრალოდ დავუმატოთ, კანონმდებლობაში მე როგორც მახსოვს, არც დარწერი ანონიმურ საჩივარზე, ესმის თქვათ, მითითება ან რაღაცა ცალკე ამაზე რეგულაცია არ გვაქვს, თუმცა აკრძალულიც არ არის. ამიტომ მიგულისხმება, რომ ალბათ თუ შეიტანს ასე ეს საჩივარს, რა ფორმით განახორციელებს რეაგირება სამინისტრო. ალბათ ესეთ პრაქტიკას უბრალოდ არ ყოფილა ჯერჯერობით. და ნიკა, მაშინ რომ გააგრძელო შემდეგში. იმედია მეტნაკლებად გავეცით პასუხი თქვენს და დავაკმაყოფილე თქვენი ინტერესი. შემდეგი კითხვა იყო ჩვენი კოლეგისგან, ეკა ხუციშვილისგან, რომ ანუ და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოწიეთ, ეკა, რეალურად ცალკე არ იყო გათვალისწინებული ეს ჯგუფი, აქ საუბარია ჯგუფზე, რომ სტიგმატიზებულ ჯგუფზე, რა თქმა უნდა, აქ ძალიან ისე ვთქვათ, დამამცირებელი ტერმინი გამოიყენება, მე არ მინდა ეს ტერმინი გამოვიყენო, თავისთავად სტიგმას ხელი შეუწყო, მაგრამ არსებობს სამწუხარო რეალობა საჯელასულების დაწესებულებებში. ამაზე ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ, ეს ცალკე არ იყო გამოყოფილი, მაგრამ ეს საკითხი ზოგადად ძალიან სერიოზულ კვლევას საჭიროებს და არა მარტო საჩივრების წარდგენის კუთხით, არამედ ზოგადად.
da, es mimartulebats, ratkoma da chven interes sferoshe, samtsukharoa is ro am am mimartulebit mais damet sigmseuli qveva an ragats samtsukharo takamde ar ari, imto zalyan sensitivuri da zalyan mishon iseti sakitkhia, romsats chirdeba samis metodologia da zalyan didi zalisqmeva rom miwigo chven sartsmuno da să spunem cărgi analizi în probleme bisericii atunci când apucă, dar mereu știm două chestii care trebuie să facă. Dacă ajungem să bicarariș, este martie vidat sau să ha, amaze trebuie să plioși tânxte bine, cu niște colegi bine, așa rom. A, este martorule, bai, cine mai să facă chestia asta? Chestia cu zilele, să spunem Edgar Davan, sota, avigote sfârșit de bule, bai, cu întâuze. Să am colegi spargle și așa, copilul să facă gatualis nebule, rugos chupi, amasă să aluptit. Răcea e ba. Și n-ar să-mi fac nino, gobronizis, kithoas, nino, zalian, nu știu, kithoai, hot trend, prezentația zalian, gulactul a fost cu zalian, gamici, da, mi-tor, zalian, pe ori componente, da, pe ori gamici, am verde aici, ia slide, mă, și el e băit cu asta, imi drum, da, arțaris, pe înțeles, când o las gata, s-a angarit și ebidei, că prodeta lor a dari sau bari, monace mebzeț, da, spun mebzeț, da, șem de recomandație, ze, tumța, e tira ce mi-zle, reagire biscut, hit gamă, cu asta, ve, aris, e tetis, a tirat gamă, cu eta problemuri, e saris, da, specifica, e sari sruco pilace sau lasaki. Șablonuri gasake viehan, nu, sruco, sajdela sulebis departamentul Iko Saubari, am jama pe intențiuri departamentis, cita, salsaha Iko este practicaro, dacă șablonuri gaugebari, gaugebari, tu rodis, dar rogori, ne pot da scotleva mirebuli, amis verificirea mere rodi, rogor mohta, ca da, cu anele, e sarco pilacul, e sparcleb și magram. Titon masalis analiză, arăcui nebdaro, rame ganhorțiel dar, nu am cutrit răgază și legi dată obrolot, aia se miat o desinformația, da, adam e ceva modul din șiru, ai rodul de scatroic neba etapireba, nu etape, ia se țăre în holme, etapireba, gata cu ane padragireba, am și întrebă și nebat cu enisa, că ganhidul de esari absolut urat, ganhidul de elia, razgus mohteba, dar rogor mohteba. Srucopul acesta o să ce e heba? Sam medicinul departamentul și am scos și cam unicul este tendința. Guesmi sunt alian pe ori, silo ven patim, rebit, erce reușit, alian pe ori, sakit, hit, amocra. Da, izam nici nu lovania. Titoul lui sakit, hit, auzi, arsit. Șeile bai cos, erti, sau tot sam medicinul departamentul, cu em de bare, tot, da, auzi, arsit, am o adgen de saciuars. An șeile bai, auzi, arsit, cos, bol, sam medicinul, hit, irul adimo martu, ar avea probleme, dar reagire basit, hot, dar saciuars. Cuata, ce am tăiat probleme vii acasă, chem dek. Și izleba, am avut săci uarși icos, aseve, săcit hiromelit. Sametiu departamentis competenția să remateba. Am tăiat randeni mi săcit chem dek. Ertese, rogurte si ese aris colme, da, n-am etam vian. Iisat, colegi sunt cel tamazem și voda. Cui e maciori, cui e nabaratzat. Zalinar tulia colme, diferențireba. Da, rogurte si colme, tundat cu imde bare săcit chemze. Dar ați gămul cu eta sucopila ce sauli scutrit, teba isrom. Tu ai dreptul să ai zis, ai spus, moțemule, am geloban, poate, ai scan horțil, dan, scan horțil de bas, șemdec, magram, scoase, ai trebuit romului să se vadă, ar fi naclep niște lovani, tu ai zis, am zis, nu hasi atis, și rad, cam orice pe holme, an copilul șem, tu ai vidat cu pixele, vii, de sat, snobe, vii romului, sunt sat gasem, e chimi, e snobe, vii, knea, pe dabri, gamu, pe nevoli, romului, șablonul, ad moița, scoala, pe zatski, chatar, da, magram, concretul, ad din specificul, sa chit, are heba, an cu tricia blonuria. Nu mi-a fost chiar azi sau apro. Aris, anu, gamurce bahomei, concretul este acest romilis, dacă ne vulie să acivaș. Da, i se vede, da, i se vede, da, obrundet, cu atragat să acest tuvar aris cu un debar. I se atcu un document debar obi, tu n-a gata examenos, scoas structurul de tot, competenții smihetit. Da, am azi țaris, ce angariși și să vă mis recomandații. Este diferențire, vă mocte, da, și să vă mis adresat gata examenos, holme. Asta e specifica, rața, ca să iateți practica, stuitom, să acivrebis, canhiluist. Saciurile bismul este cu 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 saciurile bismul este ai albat acest gaulen a Edgarii, în subculturi și negani de amoc, de bule, vii saciuari, anul agața, este tisa, ai rupt cu atro, ganța de ba, mod, agața gaua gzaune, ma gata, uisi, ar fi saciuari sau martle privat. Ai saciuari, ce da, este tia, da, da, ai reacit de vățro, saciuri ce tana, ar fi popularul, mever, magalitat, mever, am și un cruvașii, irada, mever, ce le voi, patunia, guan, scoat, upisă, rebiar, dar nu-i tahmon,
რამდენად კიდე გულახდილები იყვნენ ამ მიმართულებით? ეს კიდე ცალკე თემა არის, ანუ ეს თუნდაც ის კომპონენტი, მაგრამ 4% მაინც არ არის ცოტა. მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო იაგო, თუ გსურთ დამატება ან კომენტარი პირველ რიგში. არა, უბრალოდ არ მინდა ჩვენი შეხვედრა ისე დასრულდეს, რომ ორი პატარა, ну, თავში ნარსით მნიშვნელოვანი, მაგრამ ფორმით პატარა მადლობა არ თქვა. პირველ რიგში მინდა ფონდღია საზოგადოება საქართველოს გადაუხადა ძალიან დიდი მადლობა, პირად ქალბატონ ქეთხუთი შულს, მან ამ სისტემაში და პატიმრების ამ ფონდმა პენიტენციური სისტემაში მიმდინარე პროცესების და კონკრეტულად პატიმრების სუბკულტურის შესწავლის თვალსაზრისით, ну, რამოდენიმე მასშტაბური კვლევა დააფინანსა, ინიციატივა და გამოიჩინა ამ კვლევების ჩატარების თვალსაზრისით და მე შემდე თამამად თქვა ამ შემთხვევაში როგორც სოციოლოგმა, რომ ამ კვლევების შედეგების საფუძველზე შეიძლება დაიწეროს საქართველოში პენიტენციალური სისტემის ისტორია, უახლესი ისტორია. ძალიან დრამატული, წინააღმდეგობრივი, მაგრამ მნიშვნელოვანი ზოგადად საქართველოში მიმდინარე პროცესების ხასიათის გასაცნობად და მეორე მადლობა, რაც მინდა ვთქვა, ეს უკავშირდება უკვე სახალხო დამცველის ოფისს, იმ თანამშრომლებს, რომელთანაც მე მომიწია ურთიერთობამ. ბევრ ორგანიზაციასთან მიწევს ხოლმე თანამშრომლობა და მე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო გარემო, რომელშიც მე ვიყავი ჩართული, არაჩვეულებრივად მოთანამშრომლე გარემო, ესეთი სავსე პროფესიონალიზმით, კეთილგანწყობით, ინტერესით, მობილიზებით და ასე შემდეგ. ასევე დიდი მადლობა სახალხო დამცველის ოფისს ამ თანამშრომლობისთვის. დიდი მადლობა ბატონო იაგო, თქვენ პირველ რიგში. თუ რაიმე შეკითხვები ან კომენტარები არის კიდევ, კიდევ ერთ შესაძლებლობა ძალიან მოკლე დოღონთ, იმიტომ რომ ფაქტიურად დროს გადავაჭარბეთ. კი ბატონო, ქალბატონ ცირას თქო. მოგესალმებით. ცირა ჭანტურია, ორგანიზაცია ციხის საერთაშორისო რეფორმა. ძალიან დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვან საკითხზე ჩატარებული ძალიან კომპეტენტური კვლევისთვის. დიდი ინტერესით ველოდი შედეგებს. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა დონორს მხარდაჭერისთვის. მე მაქვს სამი შეკითხვა და ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბებ. ესე იგი, პირველ რიგში მაინტერესებს, ანუ ბევრი, ესე ვთქვათ, ბევრი თქვა პროცედურულ საკითხებზე, მაგრამ მაინტერესებს აი ადრესატების კვლევა თუ იყო, ანუ ძირითადად ვის მიემართება, ვთქვათ, იგივე კონფიდენციალურ საჩივრებს ან არაკონფიდენციალურ საჩივრების უმეტესობა. ეს ერთი და მეორე არის თვითონ საკითხები, რა საკითხებზე იგზავნება ხოლმე ეს საჩივრები, ანუ ესეც მნიშვნელოვანია ინფორმაციულობის თვალსაზრისით, რათა გამოიკვეთოს ის აქტუალური საკითხები, რომლებზედაც ხდება ამ საჩივრების, ესე ვთქვათ, გაგზავნა. მეორე საკითხი, ესე იგი, ეს 52 გვერდზე არის აღნიშნული თვითონ ანგარიში, ის მიზეზები თუ რამაც შეუშალა ხელი პატიმრებს საჩივრის შეტანაში და აღნიშნულია, რომ 32% შემთხვევაში იყო ზეწოლა საჯარახსულების დაწესებულების ადმინისტრაციის მხრიდან. და აი მაინტერესებს თუ გაანალიზ და კონკრეტულად აი რაიმე რომელ დაწესებულებებში გამოიკვეთა ძირითადად ეს ესე ვთქვათ პრობლემა, რა ტიპის დაწესებულებებში, რაღაც პატერნი ხო არ გამოიკვეთა, ვთქვათ დახურულ დაწესებულებებში უფრო იყო ეს გამოვლენილი თუ თუ ასე შემდეგ. და მესამე საკითხი, აი აღინიშნა, რომ სოციალური მუშაკების დახმარებას ხშირად საჭიროებენ პატიმრები ამ საჭიროების შედგენის თვალსაზრისით და აი მაინტერესებს იურისტების როლზე თუ კეთდებოდა აქცენტი, იმიტომ რომ დაწესებულებაში სოციალურ სამსახურებში მოგეხსნებათ არიან იურისტები და ისინი რამდენად აწვდიან, ესე ვთქვათ, კომპეტენტურ მომსახურებას ამ თვალსაზრისით. მადლობთ. მადლობა ბატონიკოთ, ძალიან მოკლედ რომ უპასუხოთ, თუ შეიძლება. ესე იგი, ადრესატები და თემები. ჩვენ ანუ იქ ცხრილი არის მოცემული დანართებში. ძირითადად ჩვენგან ძირითადად ან ყველაზე ხშირად დასმული საკითხები გამოვყავით, რომელიც უკავშირდებოდა და მნიშვნელოვანი ნაწილი უკანონო განაჩენის გადასინჯვას, ეს ძალიან პრობლემური არის. ფაქტიურად ნახევარ 47% იყო, ნახევარს ვერ ვიქნით, რომ ეს არის მონაცემი თავისთავადი. ასევე 17% შეწყალებასთან დაკავშირებით, საკმაოდ მაღალი, ანუ მანამდე მოდი სამედიცინო დეპარტამენტისთვის, ნუ სამედიცინო საკითხებზე მიმართვა საჩივრები. ასევე არასადმოპრობის კუთხითაც დიახ, წამების, მაგრამ აქ ერთი რაღაც უნდა თქვა, აუცილებლად მე პრეზენტაციის დროსაც ვახსენე,
ასე კონკრეტულად დაკონკრეტებული რომ მაინც და მაინც 2012 წლის მერე მოხდა ესე არ ყოფილა, მაგრამ ამ საკითხზე მიმართვაზეა საუბარი, რაც მოიცავს ასევე შემდგომ პერიოდსაც აქ საუბარი არის და აქ კიდე ერთი რაღაც არის, ანუ ამ კლევის ფარგლებში რეალურად კითხვა არის შევსების დროს, რა თქმა უნდა ბუნებრივია ბოლომდე ჩაღმავებული ინტერვიუ ვერ იქნებოდა, თუმცა რაღაც გარკვეული ინფორმაცია და აქ რა თქმა უნდა სუბიექტურ შეფასებაზე საუბარი არ არის, იმას საუბარი ეს მაინც და მაინც ობიექტური მონაცემია, რომელიც სარწმუნოდ უნდა მივიღოთ, რომ ზუსტად ამდენი პროცენტი არის დაგმარ. ეს არის თავისთავადი, რაზეც საუბრობდნენ. ჩვენ ჩვენის მხრივ გვაქვს რა თქმა უნდა დოკუმენტირებული შემთხვევები, როდესაც არასამონოპოლას ჰქონდა ადგილი და არის ის საქმეები გადაცემულია გამოძიებას, თუმცა აქ პატიმრები აცხადებდნენ, რომ თვითონ მიმართეს ამასთან დაკავშირებით და ეს შეიძლება მოიცავდეს პირობებს და სხვადასხვა ასპექტებს, იგივე შეიძლება სამედიცინო საკითხებიც განიხილებოდეს, როგორც ვთქვა, რაღაც ყურადღება, ცოტა მყიფეს ღვარი გადის შეფასებაში, ახლა წამება, არასთან მოკლება და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტია, რომ ამ პრობლემებზე არის საუბარი და ეს პრობლემები დღესაც მაღალია, ანუ ეს მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, 11% არის. ორივე შემთხვევაში, ანუ ჯამში 22, ფაქტიურად ერთმანეთს ემთხვევა ესე მონაცემები. ასევე ადრესატები რაც მნიშვნელოვანია, ადრესატების კუთხით არის ესეთ მონაცემებიც, უბრალოდ ადრესატები აქ ერთი რაღაც უნდა აღინიშნოს, რომ არეულია ხოლმე და ესეც უკავშირდება ინფორმირებულობას და ჩვენ როდესაც საუბრობდით იგივე სოციალური სამსახურის როლის გამოკვეთაზე და ალბათ ამით მესამე კითხვასაც უპასუხო, სოციალური მუშაკი ალბათ ნუ ასე წერია ტერმინი, მაგრამ უბრალოდ საუბარია სოციალური სამსახურის გამოკვეთა როლის გამოკვეთაზე, იმიტომ რომ ის მოიცავს ასევე იურისტის ასე ვთქვათ დახმარებას და ასე შემდეგ. ჩვენ ამ მიმართულებით დავინახეთ, რომ რეალურად აღრეულია. შეიძლება საკითხი, რომელიც არ არის ქვემდებარე, ვთქვათ, ჯანმრთელობის საკითხი, არ იყო შემთხვევები არაერთი, გაიგზავნა ვთქვათ სამედიცინო არასამედიცინო დეპარტამენტს, არამედ საჟელასულების დაწესებულების დირექტორს, საერთოდაც არანაირი შემხედულობა არ აქვს სამედიცინო საკითხებთან, ან გაიგზავნა ვთქვათ საჟელასულების დეპარტამენტის უფროს. ასევე იყო შემთხვევა, ხა მაგალითად იგივე საუბარია განაჩენის გადასინჯვაზე, ეს საკითხიც ვთქვათ მინისტრის სახელზე და ნუ ეს აბსოლუტურად სცილდება კომპეტენციას მინისტრის, მაგრამ პატიმრისთვის ამ შემთხვევაში და ნუ ჩვენ ერთი რაღაცას უნდა ვთქვათ, რეალურად არსებობს კი ასე თქო პრაქტიკა, როდესაც ჩამოიწერება ხოლმე, ნუ ეს საკეთებაა კიდე რამდენიმე კოლექტიური აგრესო, ადრესატების თელი ნუსხა არის და ყველას ერთდროულად ეგზავნება. აქ არის დამოკიდებულება შინაგანი პატიმრების, რომ რაც უფრო მეტი გარე კონტროლი იქნება, ანუ რაც უფრო მეტი ასე ვთქვათ მეტი ადამიანი დაინახავს და გაიგებს მათ გასაჭირს, მით უფრო რეაგირება იქნება მათ შორის იმ საკითხებზე, რომელიც ცალსახად განეკუთვნება საჯელახსულების და აპრობაციის სამინისტროს კომპეტენციას. ასეთ საკითხებზეც ხდება, მაგრამ ამაშია სწორედ ერთგვარად შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ თუ სისტემა იქნება თვით კმარი, ანუ თვითონ შეძლებს მართოს ყველა საჩივარში, რა თქმა უნდა ეს კომპეტენციების გასო სხვა, მაგალითად ახლა ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მიმართავენ საქართველოს პარლამენტს, ალბათონ ეკა ბესელიას, ასევე სხვადასხვა, ანუ ეს მთლიანად არ და პირდაპირ მნიშვნელობით, ან პირდაპირ უშუალო გადაწყვეტილების მიღები ის არ არის, რა თქმა უნდა საპარლამენტო კონტროლის განხორციელება მნიშვნელოვანია, კი ბატონო, მაგრამ ანუ არის რაღაც საკითხები, რომელიც პირდაპირ კომპეტენცია არ არის, მაგრამ იგზავნებ. და თუ სისტემა იქნება თვითკმარი, ესეთი განცხადებები არ იქნება, ასე ვთქვათ, არ გაიგზავნება სისტემის გარეთ და ალბათ თვითონ გადაწყვეტს. თუმცა, ხო, რა თქმა, შემცირდება, უფრო სწორედ შემცირდება, ანუ სწორი ფორმულირება ექნება, რომ შემცირდება. რეალურად ეს გამოიწვევს იმას. რა შეეხება შემდეგი საკითხების შემოხსენას, ესე დიახ, აქ საუბარი იყო ამ მიზეზებზე, რომ თავი შეიქდიახ. აქ საუბარი იყო, რომ იყო ზეწოლა ადმინისტრაციის მხრიდან. ეს არის ფაქტის კონსტატაცია, რომ ეს ზეწოლა მოხდა, ანუ ასე ამბობენ ისინი, ანუ ფაქტია უკვე, ანუ ასე ამბობენ. და არის კიდე მონაცემი, რომ ისინი ფიქრობენ, რომ ეს გამართულებდა მათ მდგომარეობას და ეს ჯამში უნდა განვიხილოთ, იმიტომ ორივე ეხება რეპრესიებს და ანუ ზეწოლას. და მაგრამ აქ საუბარი არის იმ 188 პატიმარზე, რომელმაც არ შეიტანა რაღაც მიზეზით საჩივარი. უნდოდა, ხო, ეს დასაკონკრეტებელია, სურდა, მაგრამ არ შეიტანა. და იქ არის კიდე სხვა ცხრილები, რომელიც აჩვენებს, რომ ეს სხვა კითხვებშიც დაისვა, ხო, ანუ სხვა ჯგუფებშიც და იქაც მონაცემებია შეჯერებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც პროცენტული ნაწილი, ანუ ამ 188-ის 30 და შემდგომ კიდე გარკვეული ნაწილი თulis, რომ ესეთი ქმედება ან უკვე აისახა მისმაძეწოლაში, ან აისახება თუ შეიტან საჭირო. ანუ ესეთი მოლოდინი აქვს. აა
კიდე რამე კონკრეტული არა. ძიტა რომ დაწესებულებებში გამოიწვია. ხო, ეს ასეთ ცალკე როგორც ასეთი კვლევის ფარგლებში ეს არ ყოფილა გაანალიზებული, ანუ რეალურად ასე თავიდან იყო იდეა რომ ყოფილიყო დაწესებულებების მიხედვით, თუმცა ძალიან დიდ თომ მოგცემდა დიახ ან ერთობლიობა უნდა ყოფილიყო ან შერჩევილ ისედაც თითქმის ყველა დაწესებულებაში ჩავატარეთ მონიტორინგი და ყველა დაწესებულებაში გამახორციელეთ ეს კვლევა და ამის თუნდაც სოციოლოგიურად დამუშავება გამოიწვია იმას რომ უფრო მეტი ან ბატონი იაგო გაქცევთ ამაზე რაღაცა. Yeah, დაწესებულების სტატუსის მიხედვით გაკეთდა ჭრილი მონაცემების, მაგრამ არა თითეული დაწესებულების მიხედვით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მაშინ შერჩევა უნდა გაცილებით დიდი ყოფილიყო ვიდრე არის იმისთვის რომ ჩვენ სანდო მონაცემები მიგვეღოთ თითეული დაწესებულების მასშტაბით, ეს გამოიწვევდა შერჩევის გაზრდას, მნიშვნელოვნად გაზრდას. და ამ შერჩევის ფარგლებში შესაძლებელი იყო მხოლოდ მონაცემების წარმოდგენა იმ სამ ჭრილში, რაც უკვე მოგახსენეთ. ეს არის სქესი, ეს არის პატიმრობის სტატუსი და ეს არის საჯელახსრულებითი დაწესებულების ტიპი და არა თითოეული საჯელახსრულებითი დაწესებულება. მადლობა მომხსენებლებს, გარკვეულწად რომ შევაჯამოთ, მე მგონი დროც აღარ გვაქვს. ჩვენი დისკუსია ალბათ ორი მიმართულებით შეიძლება მთავარი აქცენტის გაკეთება. ერთი ის, რომ ფაქტია, რომ კანონმდებლობის დონეზე გაცილებით ნაკლები პრობლემები არსებობს, ხარვეზები არსებობს საჩივრების მექანიზმთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის პრაქტიკა. პრაქტიკაში გარკვეული ცვლილებების აუცილებლობა გამოკვეთილი არის და კარგია კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ სამინისტრო ამ მიმართულებით უკვე მუშაობს. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის შედეგობრივად შედეგი საჩივრებზე რეაგირების მექანიზმის. ეს შედეგები დავინახოთ. ჯერჯერობით ეს არის ძალიან დაბალი პროცენტი, ესე რომ ვთქვათ, თუ რა შედეგი მოყვა ამ თუ იმ საჩივრის განხილვას და აი ეს პროცენტული მაჩვენებელი თუ გაიზრდება, ეს გამოიწვევს სწორედ იმას, რომ ნდობა ამ საჩივრების მექანიზმების მიმართ აიწევა პატიმრებში და საერთო მათ უფლებრივ მდგომარეობას გააუმჯობესებს. ალბათ ერთი კიდევ საკითხი, რაც უნდა აღვნიშნოთ, არის ის, რომ ჩვენ გარკვეულწლად სექტემბრიდან ახალი თანამშრომლობის ფორმატი დავიწყებთ სამინისტროსთან, რაც გულისხმობს სწორედ იმას, რომ ჩვენი თითოეული მონიტორინგის შემდგომ ვცდილობთ, რომ პირველადაც ჩვენი მონიტორინგის შედეგები სწორედ სამინისტროს გავაცნოთ, მათგან გარკვეული მოსაზრებები მოვისმინოთ და კარგია სწორედ ის, რომ ეს მეტ ჩართულობას და ურთიერთთანამშრომლობას აძლიერებს და აძლიერებს ასევე ჩვენს რეკომენდაციებზე რეაგირებას სამინისტროს მხრიდანაც. ანუ ეს შედეგი იყო სწორედ ალბათ ის, რაც ამ პრეზენტაციას ეს გამოჩნდა, რომ სამინისტროს ჩართულობა არის ძალიან მაღალი და კარგი, ესე რომ ვთქვათ. დიდი მადლობა ყველასთვის.